გამარჯობა, ჯიმი. გამარჯობა, ნიკო. გამარჯობა, ქორი. სალამი. სად არის შენი მორი? ვამჯერი ლორი. ამრებისთვის სორი. ანუ არის. მე მაყურებელიც ხო გინდათ ვინმე უნდა შეგაფასოს, ტაში დაგიკრათ. ეს არის, როგორ ახართ? არა გუშავს. ქორიძემ თავი გამოიჩინა, ნახე? თბილისობაზე ფოტო ქონდა. ძალიან. ყველაზე ცნობილი ფოტო, კვირის ფოტო შეიძლება ესე ერქვას, თუ თვის არა. რომელიც თუ არ გინახავთ, როგორ გამოსახავ ქორი, შენ დასამონტაჟებელია. აი? შეგვიძლია სადმე სხვაგან დადო, რომ მე გამოვჩდეს სულელი, მაგრამ ეს ფოტო არის და სასაცილო ფოტო არის, მინი არის ფაქტობრივად, რატო სამყაროში არ გავცერდა მთელს სხვადასხვა პლანეტებზე და სხვა მზის სისტემებში არ ვიცი, რაღაცებს წააწერ. მე ვიღაცა და ვიღაცა. ის ცნობილი მიმიროა ნანახი გაქვს მელ გიბსონი რო იესოს ელაპარაკება, ანუ გადაღებიდან ფილმის. და მე რაც სხვა წარწერებია. როგორ არა? რაც მაგდონის არის. მე მაგალითად გამოცდების შემდეგ და რაღაცა და ეგეთი. ხო, ეს ფოტო, ქორის ფოტო, ხო, მე ვნახე, დავაშიარე, ძალიან ვიცინე და სხვაებიც ვაცინე. ადრე გახსოვს იყო ხოლმე ეგეთი რუბრიკები იუმორისტულ და არა მხოლოდ იუმორისტულ პერიოდიკაში დაასათაური, ან სათაური შეურჩი. შენ რა სათაური შეურჩია? იქ საშენო ის არის. ხო, მე შენ ხარ ის ადამიანი, რომელიც სათაურებს შეურჩია. კი, არა, იქ რო დავაშიარე, იქვე შეურჩიეს. რა ერქვა? ბაბაია დამიძახეთო. ხო არის კაცი. ძალიან კაი. კომენტარებშიც მქონდა კიდე რაღაც ჩატანილი, ოღონდ სათაური არა. შენი ფოტორეპორტაჟიც მახსოვს მე დედაენის სადეხანოში არის პროფესიონალის ხელს და ის იყოს. მასზე იყოს ფოკუსი არ გვინდა. ბევრი ესე იგი სმაილიკი დავიმსახურე რომ ვთქვი ამ ფონიდან ნიკოს ლაივიც მაგარი იქნებოდა მეთქი. შენი ლაივებიც კარგი არის. მახსოვს 1-2 პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიები. ჩემი საყვარელი ლაივი იყო, სიტუაცია არ იყო საყვარელი და სასაცილო, როდესაც პარლამენტის წინ მაჩალიკაშვილის კარავი იყო და რაღაცები და მე საახალწლო დრაკონი რო გაბერეს და რაღაცა. და იქ რო გაბერეს, მახსოვს და ლაივში თავდი კვდებოდა, გარშემო ყველა იცინოდა პოლიცია. თან რო იბერებოდა და თან მანამდე იყო აი კონფლიქტური ვითარება, ვიღაცას ხელი მოხვდა, ანუ ის რა შედარებაა მე რაც იყო იმასთან, მაგრამ ნუ სასაცილო იყო. მაგრამ ფოკუსი გავასწოროთ. ჩემი საძულველი სიტყვა შეთანხმება, იცი რა არის? მიხვდებოდით ახლა თქვი. ფოკუსის გასწორება. მე მგონი და აიკრძალოს ვიღაცა რომ არაირონიულად დაწერს, რომ ფოკუსი გაასწორეთ და იცი როგორ არის? გააჩნია რასთან შედარებით? არა, ბაზარი გაფილტრეს ხო ჯობია? არა, ბაზარი გაფილტრე უკეთესია. ხო? არა, იცი როგორ რაღაცა რომ ნერვები რო გაქნოშული და დაწყნარდით რო გოგნება რომ უცებ რო ფოკუსი გაასწორო რომ გეტყვია ეგრევე გინდა რომ ჩემი ისტორია დაწყნარდის. ადრე სისხლიანი 9 წელი თუ სისხლიანი რეჟიმის დროს მოკლედ რადიო რეპორტაჟს ვაკეთებ, მაშინ ყოველ დღე გავდივართ ეთერში და რო დილას რო დაიწყებ სიტყვაზე 11 საათზე თემას აიღებ, 5 საათი გაქვს დედლაინი და უნდა ჩააბარო რა, ასე ვთქვათ, მასალა. და ეხლა ეს მასალა რა არის? შენი ტექსტი, რაც უნდა წაიკითხო და სინქრონები. რესპონდენტებს ელაპარაკო არა მარტო იმისთვის, რომ სიტყვაზე დაბალანსებული და სრულყოფილი მასალა გქონდეს ინფორმაციულობის თვალსაზრისით, არამედ რომ მოსასმენათაც ისეთი აღქმადი იყოს. რადიოს რეპორტაჟი ესე ეკეთდება, რომ ერთი მონოტონური ხმით არ უნდა კითხულობდე, იქ ბევრი ხმები უნდა შემოდიოდეს სხვადასხვა და ამიტომ მნიშვნელოვანია წყაროები და მოკლედ რაღაც მასალა მქონდა გასაკეთებელი და ვრეკავ კულტურის სამინისტროში. კულტურის სამინისტროს პრესსამსახურში და ვეკითხები, ნუ აი ეს თემაზე ვმუშაობ და რესპონდენტი მჭირდება. ეს ან თქვენ ვისაც მეტყვით, რომ გააკეთებს კომენტარებს რაღაც იქ თურქეთის ტერიტორიაზე იმასავე თქვი ჩემს ლუკა პატარა რო იყო ტოროტორია თურქეთის ტერიტორიაზე აი ქართული ეს კულტურული მემკვიდრეობის ზეგლების მდგომარეობაზე რაღაც მინისტრი იყო ჩასული და რაღაც ეგეთი ხო და იქიდან მიხსნიან რომ იცით რა არის და ცდილობენ რომ გადამარწმუნონ რომ არ გავაკეთო რა რომ ეს რაღაც პოლიტიკური მოსაზრებების და იმებს და ნუ ეს გადის დრო ახლა და მე თან ნერვიულობ უკვე ის არის რაღაცა თან ხო პირველ ჯერზე გეუბნებიან რომ აი ცოტა ხანში დარეკეთ და რომ რეკავ აი ჯერ ახლა ათანხმებ რაღაც და ბოლოს ცდილობს რომ
თემა შეგაცვლებინოს, ანუ დაგარწმუნოს რომ ეს არ უნდა გააკეთო, სხვა რამე უნდა გააკეთო და ახლა მე რომ მივხვდი რომ ესეთ რაღაც ვეუბნები რომ იცით რა არის უკვე გადაწყვეტილება ჩვენ მიღებული, აი ეს გადაწყვეტილება არ შეიძლება, ეს თემა უნდა გავაკეთო, ესე ძალიან გთხოვთ რა, აი ეს კითხვებინა. იცით ეს არა სახელმწიფოებრივია ესა და ახლა არც უარს გეუბნებიან რაღაცნაირად ის და ისა ხო კამაჩი შედიხარ და ნუ რაღაც ცუდი საუბარი წავიდა და ნუ ავღელდი როგორ ჩანს და იქიდან ესეთი სრულიად მშვიდი მხვით იცით რა ნუ ნერვიულობთ და აწყნარდით და ვინერვიულებ შემოვიდნენ ეს კოლეგები და მივრახდნენ დიაღაც ვინერვიულებ და მახსოვს ხან ხო კაპლი არა ნუ ძალიან ცუდია ხო ეგ ისა მაგისი ოსტატი ახლა მე და შენ ვიცით და ხო რას მოვაყარეთ ნიკო ხო და ეხლა მოუბრუნდებით უკან თბილისობაში მაგისი ოსტატი ოფისში ყავს ნინო თარხნიშვილი თარხანაჩვენი რომელიც ერთად რომ შედავთ ხოლმე რაღაც პრესსამსახურს ურეკავს საიდანაც რაღაც აბსურდს ეტყვიან ხოლმე და ოკაცრავად ხმარო ისმის ხოლმე ნინოსი ხო როგორც წესი ეს რომ მოусმინოთ იმიტომ რომ ამაზე საშინელი არაფერი არ არის როდესაც რესპონდენტი ცდილობს რომ დაგარწმუნოს ფოკუსი გაასწორედ ანუ მოვედით მაგრამ ფოკუსი გადაიტანე ფოკუსის გასწორება ნიშნავს რომ თბილისობა როგორ აღნიშნე რუსთაველმა კაცმა რა მნიშვნელობა რუსთაველი ხარ თუ თბილისელი არავინ თბილისობას არ აღნიშნავთ არასდროს არავინ არ მინახავს გინდ ძირძველი თბილისელი გინდ ახალჩამოსული რუსთავობა რუსთავსაც ხო იცი ესე გავრცელდა ხო მოკლედ ისა ზოგადად ოქტომბერია თბილისობის თვე და არა სექტემბერი მაგრამ ნუ ახლა ეს ძალიან მომგებიანი პერიოდი არის რომ არჩევნების წინა პერიოდს დაამტყვიო და ეს თბილისობის ეგიდით სიტყვა ეგიდა ხომ მოგწონს ჩატარებული ღონისძიებები თან საარჩევნო კამპანიაში წგავა გინდა არ გინდა ხო ახლა რომ მიდიხარ და მერი რო ხარ და აი ვიღაც ტიპებს საპატიო მოქალაქის წოდებით აჯილდოვებ და რაღაცებს იმას დამსახურებების გამო მადლობებს ეუბნების სიგელებს გადაცებ შენ ცისქვილზე ესხმება ეს წყალი თორე ისე ოქტომბერი არის სხვათა შორის არ მგონი ახლა ვინმეს დაეშიარებინა იმიტომ რომ რა ვიცი მართლა ეს თბილისობა გახუნდა ასე ვთქვათ. გახუნდა რა ყოველთვის გახუნებული იყო. მე შეიძლება თავის დროზე შევარდნაძემ რო დააწესა მაშინ რაღაცა. ხო, შევარდნაძეს არ დაუწესა. მაშინ არ დაუწესა. ხო, მაგრამ მოკლედ ეგრეთი მითი არის ესეთი რომ შევარდნაძემ დააწესა, მე რაც თავი მახსოვს, არავის გარშემო თბილისობა გაგვეხარ და არ იყო. მახსოვს როცა ის ვარდების რევოლუციის მერე ცდილობდნენ რომ ეს თბილისობა მოდი ამ რაღაცნაირი მწვადის სუნიდან გადმოვიტანოთ ვარდები იყოს აქ რაღაცა ის გავაკეთოთ შარდენზე წავიღოთ არაფერმა არ იმუშავა. ანუ არის წვადის სუნი მოდის და მე თუ გაგისინჯავს ის წვადი როგორც ყველა არ გამისინჯავს ერთხელ გამისინჯავს იყო უგემური და ძვირი. ხო, მოკლედ მაგ ისტორია როგორ დაიწყო თბილისობა ვინ იყვნენ მე რა ქვია სტატიას? აღარ მახსოვს 1-2-3 წლის წინ გაკეთებული. და როდის დაიწყო? 70-იან წლებში დაიწყო, მაგრამ შევარდნაძის ინიციატივა არ იყო, ინიციატივა იყო მენთეშაშვილი, ესეთი კაცი იყო, მე მოსკოვშიც გადაიყვანეს. მისი ის იყო იდეა რომ ეს თბილისშიც გაკეთებული იყო. მცხეთობა ხო იყო? მცხეთობა ხო თან რელიგიური დღესასწაულიც არის და აი რადგანაც ის იყო მცხეთაში, მე თბილისში და თბილისობიდან მე თითქმის ყველა ქალაქმა გადაიღო. და ის სახე როგორიც არის. მაშინ ლეკიშვილი ცოცხალი იყო, ლეკიშვილი მყავს ჩაწებული, ლეკიშვილი მეუბნება ამ რაღაცებს მე არქივებში რაღაცებში მოძებნეთ პირველი თბილისობის მოამები და ხო მოკლედ ესეთი ის იყო რომ შემოდგომა ჭირნახულის ესე ნუ ეგეთი ამბავი რომ რეგიონებიდან სადაც სხვადასხვა კუთხეში სხვადასხვა ტიპის მოსავალს მოიწევენ რაღაცა და იძურის და ეს ნაკადი ერთდება თბილისში და თავიდანვე მე მგონი ეგ იყო თანდაყოლილი შიდა დაძაბულობა ამ ყველაფერს შორის რომ მოგეხსენებათ ძირძველ თბილისელებს როგორ უყვართ ჩამოსულები, ორივე ბჭყალები გავაკეთე, რომ ჩემი ის არ იყოს პოზიცია, მაგრამ ჩემი არ არის პოზიცია, მაგრამ ნუ ხო იცით როგორც არის ხოლმე. იცი სად ორმაისობა ქუთაისში. ქუთაისში. აი იყო დღესასწაული. ერთხელ დავესწარი და ხალხს მარტო აი რაღაცნაირი ზეიმი იყო, რომელიც იქ რო ვიყავი, რაღაც მქონდა შტაბ-ჭრილება, რომ სახალხო ზეიმს თუ რაც ქალაქის იმას ვესწრებოდი. განწყობა იყო საერთოდ სხვა. იცი რა არის ახლა იდეა არც ორიგინალური არის და არც უდია და არც კარგი რაღაცნაირად კარგი მენეჯმენტის და იმის ჩანაფიქრის და რაღაც პროექტის დაწერის ფარგლებში შეიძლება უფრო რაღაც შინაარსიანი იყოს. ადრე როგორც მე მახსოვს ჩემი ბავშვობიდან და უფრო სიჭაბუკიდან ხო მართლა რაღაცნაირად ისა ცოტა უფრო მეტად კოლორიტული იყო, იმიტომ რომ
ვიღაც ტიპებს ნახავდი, მოკლედ რაღაც ხილს რო იყიდდი, ხო? შორს არ წახვიდოდი ამ ხილის დიდის ის ალბათობით ამ ხილის მომყვან, ან ამ ხილის მოყვანაზე ნამუშევარ ტიპს ნახავდი. გლერს ან ახლა ეგრე აღარ არის მე მგონი. ანუ დასავლეთში რასაც farmers market-ს ეძახიან ხოლმე, რომ ტიპმა თავისი ყველი ჩამოიტანა თავისი ის და ჩვენთან რამდენიმე მცდელობა იყო მაგისი ან თბილისობაზე არ ვამბობ, მაგრამ რაც ადგილები, სადაც აი თვითონ ტიპმა ვინც მოწია მოდის. ამისი დიდი ნაწილი იყო არ ვიცი ევროკავშირის თუ რომელიღაცა ფონდის სულ ეწერა ხოლმე რა რომ დაფინანსებულია რაღაცა იმის მიერ დედაენის პარკში რა ყემალი და რაღაცა არაყი და რაღაცეები იყო ხოლმე მაგრამ მგონია რომ ორივე შემთხვევაში ცოტა ზევიდან ქვევით ინიციატივა იყო მე იმის კაცი ვარ ვინც მივალდა თუ ვიცი რომ ადამიანს თავისი მოყვანილი მსხალი აქ ან თავისი გაკეთებული რაღაც უგუნია უფრო სხვანაირად მედიხარ მაგრამ როგორც წესი ცოტა ის იყო რომ შალხიძე რო ვითარებაა რომ გონია რომ ტიპები თავისას ყიდიან ეს ნუ თვითონ არ არიან ხო ნუ მესმის რომ იქ თვითონ ის ხელისუფლების ორგანოები აორგანიზებენ იქიდან და ვინ წამოვა რას წამოიღებს და როგორ იქნება ეგ მომენტი არის მაგრამ ხო ეგრე არის ადრე ესე იყო ახლა არ მგონი არ არის ეგრე რაღაცა ეს ხო და მოკლედ იმის თქვა მინდა რომ არასდროს არ გამიგია რომ ვიღაცას თბილისობა უხაროდეს აი რა საერთოდ ვიგდეს წარსულში ნოსტალგიურად მაინც ეხლა რაც თქვი შენ მაინც უფრო ძროსლი კაცი ხარ და მაშინ კიდე შეიძლება სხვანაირი პეცი და ხო მეც მე როარ მოვიტყუო ხო მეც ესეთ სპეციალურად თბილისობაზე აქ დროის სატარებლად ან რაღაცის შესაძენად ან რაღაცის საცქერლად არ წამოსულა აი როცა ჩემი მორიგეობა დამთხვევია ხო აი მორიგეობის დროს მაშინ გამიკეთებია რეპორტაჟი ჩავსულვარ და რაღაც ეგეთებით ხო, არ ვიცი, იცი რა არის ახლა ბევრ იმაში არა ვარ ნამყოფი ამ რაღაც ქალაქების დღესასწაულზე, მაგრამ პრაღაში ხო სიტყვაზე არა რაღაც ქალაქის დღესასწაულზე, არამედ შაბათ-კვირასაც ხო, იქ სტარომესტარუ არის იქ გაღა იქ ნახა ვიღაც მჭედელი რაღაცას იმას აკეთებს იქ ვიღაცა რაღაცას იმას კერძს ამზადებს იქ რაღაც ესეთი ღვეზელია გამოტანილი იმითი ხო და ნუ რაღაცნაირად უხდება იმ გარემოს და არ არის აქ არ ვიცი ხო რა ვიცი არის ძალიან იმას როგორ ჩანს მასშტაბის მოცვას რო ცდილობენ მე რაღაც სადავეები ექცევათ და ხანდახან იღებს აი რაღაც წვადის და რაღაც ესეთი ხო თან ნასვამი ხალხის რაღაც განსაკუთრებით დასასრულისკენ რომ მიდის და არ მოგწონს რა ეგეთი ხო მან მინდა რომ ხაზი გავუსვა რომ მეც იგივე არ არსებობს წვადი და არსებობს წვადი ანუ აი ხო ხვდებით რაზე არის ლაპარაკი რა წვადს კი არ ვდისავთ ვინმე რა სისულელია ან ნასვამ ხალხს ჩვენც ყოფილვართ მაგრამ არის რა განსხვავება მაგ შორის როგორ რანაირად იგივე ტიპი თუ მოდის რომ ჩემი ბაღის პომიდორია იყიდეს სხვა არის და იქ რაღაც ხო აი ეგეთი შეხვედრის ადგილი უნდა იყოს რა სოფლისა და ქალაქის უпростоრად აი სიტყვაზე ქვეყნისა და დედაქალაქის რა იმიტომ რომ ნუ ახლა შეიძლება სხვა ქალაქიდან ვიღაც ტიპი ჩამოვიდეს და თავის რაღაც ნაწარმი გაყიდოს ხო აი მაგალითად ან მოკლე ქურთუკები ან რაღაც ეს თექის ქუდები ან რაღაც ინდები სახალხო რეწვა რასაც ქვია, ხო? ხო, ანუ ჩემთვის ეგ არის, ცოტა რაღაც ორგანიზებული კონცერტები რო არის ხოლმე მუნიციპალიტეტების. ეხა ქართული ოცნება აკეთებს, მანამდე ისინი აკეთებდნენ ნაციონალური მოძრაობა, მანამდე რა ვიცი, სულ არის ხოლმე. არც ერთი კაი კონცერტი ეგ არ ყოფილა. ანუ არსად არ არის, რომ აი მივიდა და ხვდები რას ვამბობ, აი 10 სხვადასხვა მუსიკოსი გამოდის, იმათვის ფული არის, რაღაც გააკეთეს, ნახევარ საათი გამოვიდნენ, გამარჯობა ზუგდიდი, გამარჯობა თბილისი, რაღაცაო და დაიშალნენ და არავის არც ერთი კონცერტი ეგრე აი ტიპები არ არის, რომ ნახე 5 წლის წინ რა კონცერტი იყო, იქ რა პარკში უფასოდ რო გაგვიკეთეს. არ არის ხოლმე ეგა. როცა იგივე ჯგუფი რომელიც იმაზე გამოდის, შეიძლება ბარში ნახო და მე შვილებს მოუყვე რა კარგი იყო. არა აქვს მნიშვნელობა რა ჯგუფზე ლაპარაკი. ხო ის ძველსა და ახალს როცა ვადარებთ ხო ნუ გასაგებია რომ მაშინ ალბათ კი არა 100%-ით სახელმწიფოს მონაწილეობა იყო დავალებები იყო რომ ვიღაცას მუსიკა უნდა დაეწერა ვიღაცას რაღაც ანუ ინიციატივა ქონოდა ან ქანდაკება დაედგა სადღაც რაღაც ქალაქს უნდა შემატებოდა რამე ან რაღაც უბანი ან რაღაც შენობათა კომპლექსი გარემონტებული იყო ან რესტავრაცია ჩატარებოდა თბილისობას ამთხვევდნენ სხვათა შორის ხო აი სიმღერებიც ხო თბილისის სიმღერები რომლითაც
ახლა ბარეურ ქალაქს არ ჩამოვარდება თბილისი მასზე დაწერილი სიმღერებით, ხო? იწერებოდა ამ თბილისობაზეც, ხო? წელსაც დაიწერა რაღაც ნიკო. შენ ესე დადიოდი რომ ქანდაკებისკენ წასულიყავი თუ სიმღერისკენ, ხო და რაღაც ესე იყავი რომ აბა საითკენ მოდი მე ძიუდოს ილეთს შაგიტარებ და ქანდაკებას მოუბრუნდეთ და მე ქანდაკებაც აი ის ქართლის დედაც, ხო? ერთ რაღაც ამ გვალთარიხს და თბილისის იუბილეს, თბილისობას თუ არა, თბილისის იუბილეს უკავშირდება და სიმღერების უმეტესობა აი განსაკუთრებით ახლა როა თბილისზე შემორჩენილი და ნებისმიერმა რომ წაიღიღინოს ვიღაცა აყვება ან რომ დაუსტვენა დაიწყოს აყვება იმდენად კარგად გაკეთებული საქმე არის ხო და სიმღერას მოდი მოუბრუნდეთ ჯერ ქორი ნახე ისა ქანდაკება მაინც ქანდაკების განმავლობაში კი ბოლო 2 დღის განმავლობაში Facebook-ზე არ ვიცი თქვენთან როგორ არის ტაიმლაინი ჩემთან იყო აბუჩათ აგდება და თრევაის და ერეკლე მეორის ზეგლსა და ქანდაკებას შორის განსხვავებაა ჯერ ორივე შეიძლება ნუ ახლა ძეგლი ალბათ არის მთელი კომპლექსი ხო თავისი ძეგლი არის კვარცხლბეკი თვითონ რაც არის რომელსაც უწუნებდნენ შეგიძლია რომ ფოტო გამოსახო აქა მომიცით ფოტო და გამოსახა რომელსაც უწუნებდნენ ცხენის დგომას ცხენზე ჯდომას იმას რომ ხელში ხმალი არ უჭირავს თავიდან მე ვარ ხოლმე მოკლედ ძეგლებზე და ქანდაკებებზე აქამდე გულაპარაკია არაერთხელ მე არ მახსოვს რამე ახალი ძეგლი რომელიც ვინმეს მოწონებოდა ანუ ჩემ უახლოეს მახსოვრობაში და სწორედ ეგ არაფერს ვთქვამ არა შესავალებით გავაკეთოთ რომ ბალანს ანუ როგორც წესი თუ რამე ახალი დაიდგა ბოლო რა ვიცი რაც მახსოვს ყველა თავიდან აფურთხებს და მე ხან ეჩვევი და ხან არ ეჩვევი ეს ცოტა განსხვავებულ შემთხვევად მეჩვენებაა რა თუ არ არის ეგრე მიუხედავად იმისა რომ იარა ჯერ კიდევ ახალია ხშირ შემთხვევაში უსაფუძვლოა ხოლმე არ ვიცი უსაფუძვლოა თუ საფუძვლიანი მაგრამ ყოველ შემთხვევაში ახალი რაღაცა რომ დაიდგება ყველა არტ კრიტიკოსი ხდება მაშინვე ყველა გამოდის და ამბობს რომ ეს არ უნდა იყოს ისე არ უნდა იყოს რაც კი არ ვაправებ ამ კონკრეტულ ერეკლე მეორეს მაგრამ კონტექსტი რო ვიცოდეთ ეგრეა ხოლმე და ხანდახან შეიძლება 1 წელი 2 წელი ან 3 წელი დაგჭირდეს ან შეიძლება ცოტა მეტიც იმისთვის რომ თვალი შეეჩვიოს. ეხლა თავიდან აღარ მოგაყოლებ, მაგრამ დავით გურამიშვილის ძეგლი, რომელიც დღეს ითვლება, რომ ერთ-ერთი საუკეთესო არას თბილისში გვაქვს, დიდი კრიტიკის ქარცეცხლით და ლანძღვაგინებით და იმითი ბერძენიშვილი იხსენებს თავის იმებში, რომ ამ რო წევდითო ტიპები ზედახტებოდნენ და არაწიოთო ჩამოწიო ზედეკიდნენ. ამას რას აკეთებთ? თუმცა ეს არ არის დავითიო. ხო. ეგ მაგარია, იცი. თუმცა არ ამგონია, რომ ამ ერეკლე მეორის ძეგლთან 3 წლის მერე შეგვეცვალოს დამოკიდებულება და უცებ აღმოჩნდეს რომ მოგწონს. რა არ მოწონ თამაში? ხო. რა არის პრობლემა, ჯიმი, რომელიც ქორი გეტყვის მაგას. ქორი, მოგეწონა შენ ძეგლი თუ გიშლით ხელს ახლა რამის კეთე, რამის ხო არ აკეთებ ისაც საინტერესოს. უყურე, იმიტომ ხდება ნიკო. ანუ გვითხრა. არა, ვიდეო ნახე და არ გინახავს წესიერად ხო? ვიდოსი ნახა. ხო, შენ ახლოდან ნახე, ანუ ეხა რეგის პატრონობა. მეც არ მინახავს ახლოდან. არა, არ მინახავს. უყურე თვითონ ანუ შეიძლება რომ ჩაული უცებ დაგარტყა სილამაზემ და თქვა რომ აუ ესე არ მომწონს ცალკე, მაგრამ კონტექსტში სად დგას პირველ რიგში? აი ისა აეროპორტის გზაზე ხო შინაგან საქმეთა სამინისტროს სკვერი გააკეთეს და სკვერის რეაბილიტაცია მოხდა და მე იქ ასევე დადგეს და ჯორჯ ბუშის ქუჩას მახლობლად. ხო, აი ეგ კარგად გაიხსენე, იმიტომ რომ შემთხვევით და ასე ვთქვი ისა შემთხვევით ხო არაფერი საჯარო სივრცეში არაფერი არ იდგმება, რაღაც მესიჯი არის, როგორც აი ბუშის ქუჩას დაარქვეს, ბუშის ქუჩა და ისა რეიგანის ძეგლი დადგეს რიყის პარკში. ხო, ეს ხო ბევრ რამეზე მეტყველებს, რა მესიჯს გზავნის და რა გეგმები გაქვს, რა ის ღირებულებები გაქვს, ხო? წარსულიდანაც რას გამოიხმობ და რა მესიჯს უგზავნის სიტყვაზე დღევანდელ საზოგადოებას, ხო? რა ნარატივს თავაზობ მე რატომ გააკეთე? ანუ კონტექსტი ამ შემთხვევაში არის, თუ ვიღაცას ქვის გამოქვაბულში გეძინათ და ეხლა გაიღვიძეთ და არ იცით რა ხდება, ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში ალბათ ტოპ ქართველი მონარქი რო კითხო ხელისუფლების წარმომადგენლებს ყოველთვის ერეკლე მეორეზე არის ხოლმე პატარა კაცი ლაპარაკი და ასევე თუ ვინმეს ოდნავ მაინც ან ცოტა მეტად კრიტიკული დასცდენია ერეკლე მეორეს მიმართ
ლევან ბერძენიშვილიდან დაიწყო, მაგრამ აგერ ვიღაცაებიც იყვნენ აქ სხედან, რომლებსაც მაინც ძალიან კრიტიკული არ დაცდენიათ არაფერი და მაინც ათრევდნენ ტელევიზორში. მოკლედ ლაპარაკი იყო იმაზე, რომ თუ ერეკლე მეორე კრიტიკულად უდგები, ერეკლე პაპაგამილანძღენ არის, მიუხედავად იმისა, რომ ხო, აგერ გუშინ უთქვამს იმას პრემიერ-მინისტრო, აი ეს ამ პრივატულ საუბრებშიო, ეს უცხოელებიო და ეს დასავლელი პოლიტიკოსებიო ერეკლეს გვიგინებდნენ. მაგდან იცოდნენ? ვინ? ხო, ეს ახლა აი ისე გაგიკვირდა ახლა, სადაც deep state-ი. ანუ მესმის, მაგრამ მე გამიკვირდა, რომ ჰერჩინსკი მოდის და რა ენაზე ელაპარაკებოდნენ ალბათ. Oh, Heracles the second, very bad monarch. რატო ეტყოდნენ მაგას? რა მაგათი საქმეა? ხო და რას ვამ? ვახტანგ მე-6-ზე შეუამბობ ყველაფერზე ეს ძეგლი როცა იდგმება ქანდაკების. ხო, მაგას რომ მოუბრუნდეთ, რასაც ამბობდი, რომ განაცხადია. იფეთქებს კამათი, ხო და ეს ბუნებრივია, საჯარო სივრცეში დგამენ, ყველა უყურებს ამას და ყველას აქვს უფლება და საშუალებაც გამოთქვას აზრი რა, რატომაც არა, ხო? გასაგებია რომ გადაწყვეტილებას უნდა იღებდნენ ხელოვნებაცოდნეები, თვითონ კოლეგა მოქანდაკეები და ასე შემდეგ, ხო, დიზაინერები და ასე შემდეგ, მაგრამ ეს აზრის გამოთქვა და დისკუსია მოსული ამბავი არის. ცუდი ის არის რომ ახლა ხდება როგორ იცი, უცბად იმიდან ცილინდრიდან კურდღელს ამოიღებ და მერე ვიმსჯელოთ. წინ უნდა უძღოდეს, ხო? ჯერ კონკურსი უნდა ჩატაროს, ალტერნატივები უნდა იყოს, რაღაც დისკუსია. ეგ არის პრობლემა, ჯიმი, ანუ ეგ გეჩვენა რომ მაგ ყველაფერში რატო კონკურსი არ ჩაატარა. სხვა ძეგლებს დაუდგამთ უკონკურსოთ, რა პრობლემაა? ხო და ცუდია მეთქი. ო მესმის, მაგრამ ნუ ახლა ცუდია, ეს ხო რომელ ქვეყანაში ცხოვრობ, რა ხო რა არა, უყურე ყველა სხვა შემთხვევაში რო ამბობ ეს დავით გურამიშვილი, ვახტანგ გორგასალი და სხვა, უძღოდა და შემონახული არის ამ იმეებში, მოგონებებში, ქრონიკებში, პრესაში, როგორი კამათი იყო და ანუ ამ ავტორიტარულ კი არა და ტოტალიტარულ საბჭოთა კავშირში აი მაგალითად ვახტანგ გორგასლის ძეგლის კონკურსი იყო ძალიან ესეთი მძაფრი და საინტერესო იმ თაობის ყველა მნიშვნელოვანი მოქანდაკე მონაწილეობდა და შემორჩენილი არის ფოტოები, როგორი შეიძლებოდა ყოფილიყო ვახტანგ გორგასლის ძეგლი. თუმცა უახლოეს წარსულში რაც გვახსოვს მსგავსი ალბათ კონკურსები ჩატარებულა და ასე შემდეგ, მაგრამ ძირითადი ისინი იყო ხოლმე რომ თქვათ მიშამ რატო გადადგა ისა დავით აღმაშენებელი ერთი ადგილიდან მეორეში, რაზეც ერთი თვის განმავლობაში კაი პრობლემები ჰქონდა მაშინ და ეგ იყო საკამათოს სფერო. იწევს ესეთი მოკლედ საჯარო ისა მიჩვეული ხარ აქ იდგა ეხა იქით რატო? საზოგადოებრივ ადგილებში რაღაც ესეთი მნიშვნელოვანი ჩარევები იწევს საზოგადოების ინტერესს და ნებართვას. რა პრობლემა იყო? წარმოიდგინე შენ ქალაქში, შენ სუბანში რაღაცა ესეთი მნიშვნელოვანი და არავინ გეკითხება. ამ ძეგლთან დაკავშირებით რა პრობლემა არის მთავარი? ხო, მთავარი პრობლემა არის ის, რომ მოქანდაკე არის და ეს ნამუშევარი არის 60 წლის წინანდელი. ხო, სიტყვა შეიძლება ახალი თაობის მოქანდაკეებისთვის შეექმნა. ძველი ქანდაკება არის, რომელიც ახლა დადგეს? ნუ ძველი როგორ გითხრა, ის მოქანდაკე გარდაცვლილი არის, მერაბიშვილი არის ძალიან ცნობილი მოქანდაკე და თან ძალიან ოსტატი. აი რო გითხრა, რომელი ძეგლები არის მისი? მე რაც მინდა იმას უთხარი ქორიძეს და ჩვენს მაყურებელს. ტექნიკის თვალსაზრისით ბაგრატიონის ძეგლი. ცხენი გონია გადმოხტება და გაიქცევა და ხო, ცხვირიდან იმას გამოუშვებს იმას ცეცხლს და იმას. გრიბოედოვის ძეგლი. იქ თელავში ერეკლე, რომელიც ასევეა. ხო, და ეს არის ესკიზების მიხედვით. პრეზენტაციას უყურე, ხო? დიდად ძალიან აქეს ნამუშევარიც, მოქანდაკეც და თქვენს რომ ესკიზების მიხედვით არის გაკეთებული და ასევე აქეც მოქანდაკეთა ჯგუფი და კიდე სხვა, მაგრამ კონკრეტული სახელი და გვარი არ თქვეს. რაც არის ძალიან ცუდი. ერი უნდა იცნობდეს თავის გმირებს, ვინ არის, ვინ იმუშავა. როდესაც შენ მის მოქანდაკის ტექნიკურ იმას გაუსვი ხაზი, ცოდნას, მე დამსახურება რომ მე კიდევ ერთხელ ცოცხლად არ მინახავს ქანდაკება, მაგრამ ვნახე ფოტოები და ვნახე გადიდებული ელემენტები ამ ცხენის და ეს მოდი ასე ვთქვათ, არ იყო ბაგრატიონი, ან თელავში რო ერეკლე მეორეა, სადაც ცხენი ცოცხალია, რაღაც ასე ვთქვათ არტოვებს ისეთ შტაბეჭდილებას, რომ აჰა ჩამოვა. წაუკიჩებს, ასე ვთქვათ. ცხენზე ჯდომაც, ხო გეუბნები, არც მე ვარ, არც ისა ხედარი და კარგი ცხენოსანი და ჟოკეი კლუბის წევრი და არც მოქანდაკე, მაგრამ ნუ სხვა იგივე ავტორის სხვა ქანდაკებები ცხენის, ცხენზე ჯდომის, ბევრად უფრო შთამბეჭდავი არის. აქ ფეხებით რაღაცნაირად აქ აი
გაუწაფავი ის რო არის ხედარი რო სწავლობს ხენზე ჯდომას და რაღაცნაირად. არა და კაცი ხენიდან არ ჩამოსულა მთელი ცხოვრება დარბოდა აქეთ-იქით ეხარა. ხმალიც ხო? კრიტიკა აქვს იმ თელავში მყოფ ერეკლეს ეს ხმალი იქ როგორც მოკლედ ხმალი საბრძოლოდ არა აქვს შემართული თითქოს ერთ ხო გახსოვს როგორ ის არის ხმალი უჭირავს ესე რაღაცნაირად ტარით არ უჭირავს ამოტრიალებული ესე და გავს ერთი ისა მხრივ ჯვარს და მეორე მხრივ კიდე შეიძლება თქვა რომ აი ნუ მორჩა ბრძოლა მას შემდეგ რაც რუსეთს დაუკავშირა საქართველოს ბედი შეიძლება აქეთაც წახვიდე იმ იმაზე ხო ორაზროვანი არის შტაბ-ეჭრილებას მეორე მხრივ ჯვარია საბჭოთა დროს ანუ ნაჩვენები რო აი ნახე ხო მაგრამ უყურე საბჭოთა კავშირში შენ გახსოვს ხო მონარქებს დიდად არ წყალობდნენ ხო ახლა რო არის ყოველნაბიძე რომ მეფეების და ვიღაცების ესე არისო ხო ძირითადად ვიზეგლებს გავდეს ეს მონუმენტური პროპაგანდის ლენინური გეგმა ითვალისწინებდა ვის განდიდებას მარქსიზ-ლენინიზმის კლასიკოსების საბჭოთა ბელადების ადგილობრივი და საკავშირო მნიშვნელობის ლიდერების და ასე შემდეგ შრომის გმირების სამამულო ომში და ეგეთი ტიპების ხო და მეფეები არა ვახტანგ გორგასალი და ერეკლე იყო საქართველოს მასშტაბით ორი გამონაკლისი არ ვიცი საკავშირო მასშტაბითაც დავითი არ ყავდა დავითის ზება სად იდგა დავითი მერე დავითი 90-იან წლებში გაინასკნეს ხო და მანამდე ხო ეს ერეკლე დავითი ისა ვახტანგი 59 იყო და ეს ერეკლე 71 ვახტანგის ამბავი იმდენად დიდი ხნის წინ იყო რომ რაღაც მითეური ლეგენდებთან გადახლართული თბილისის დაარსებასთან და ასე მონარქად და უფრო თბილისის სიმბოლოდ და მითოლოგიური ვახტანგზეც იმას შვებოდნენ რომ ცუდი ძეგლია ამიტომ ეგეთი კაი ძეგლი აი ვაფშე არ მინახავს არასდროს ვახტანგზე ძალიან შთამბეჭდავია თან როგორ ჩაწერილი ვახტანგზე იყო თვითონ კონკურსის სვლელობის დროს იყო ძალიან გასაგებია მაგრამ მე რო დადგმული რომ დაინახე ვიფიქრებ რომ ეგრე გაჩნდა მთა რომ ისიც იქ იყო ძალიან მაგარი რა სოფლებაზე რაც დასწრებიოს აუ ეგ რატო თქვი ხა თავიდან კიდე ერთი მახარსათიანი ის არის ცალკე ტკივილი თვალი შეაჩვი ანუ შევეჩვიე თავიდან რომ დადგნენ მეთქი დადგენ მეც ვიყავი და დღესაც ვრჩები იმ ბანაკში რომ არ უნდა დაედგათ და რაღაც სხვა ყოფილიყო და არ მომწონს მაგრამ მეორე მხრივ ყოველჯერზე რომ ჩაული არ მაწუხებს რა ანუ თვალი შეეჩვია ხო ძალიან მაღლა ვერ ხედა შეიძლება ეიფელის კოშკთანაც ხო კონდათ ისა გიდე მოპასანი იყო ეს ზურგით რო ჯდებოდა თუ იყავას რო იქსავდა რო არ დაინახა სხვადასხვაზე ამბობდნენ მაგრამ მეგონი მოპასანზეც ამბობენ რომ ეიფელის კოშკში სვამდა ყავას იმიტომ რომ იმდენად ზულდა რომ არ დაინახა და ეგ ადგილი იყო საიდანაც არ ჩანდა ხო და რო დაუბრუნდეთ ხო და ერეკლე თელავში რომ დაიდგა დიდწილად იმის ბრალია თუ იმის დამსახურება არის რომ აი ეს საბჭოთა ისტორიოგრაფია განსაკუთრებით ეს რუსული ერეკლეს უკავშირებდა რუსეთთან დაძმობილებას, დამეგობრობას და მოკლედ რომ საქართველოს აირჩია რუსეთთან ერთად ხელი-ხელი ჩაკიდებული სიარული. აი ამას უკავშირებდნენ. ხო, თორე ნუ თამარი, დავით აღმაშენებელი თუ იმის მასშტაბის მიხედვით ვიმსჯელებთ, ხო? ერეკლე თან არ ყოფილა ხო გაერთიანებული საქართველოს მეფე ხო ქართკახეთის იყო. ნუ სხვა მეფეებს ეკუთვნოდათ. არ ვაკნინებთ ერეკლეს თავდადებას, ბრძოლას და ასე შემდეგ, მაგრამ გადამწყვეტი ფაქტორი იმის გამო რომ ის გადამწყვეტი ფაქტორი იმისათვის რომ ესე იგი ერეკლეს ძეგლი დადგმულიყო თელავში მე ვფიქრობ რომ იყო ეს გეორგიევსკის ტრაქტატთან და რუსეთთან დაკავშირებული. ეგ არის ყოველთვის ეგრე, რითაც დაიწყე შენ, ცხადია რომ ეგრე რომ რასაც წამოწევ წინ, საბოლოო ჯამში მაინც პოლიტიკური გადაწყვეტილებაა, რას უსვამ ხაზს. ანუ თქვა შეიძლება იყოს რომ თამარ მეფე დავდგი როგორც თქვა ფემინისტური ქალის მმართველობის სიმბოლო, რომელიც კიდევ ერთხელ ძალიან საკამათო თემა იქნებოდა და ალბათ თამარ მეფისთვის რო გეთქვა რომ ფემინისტი ხარო და აგეხსნა რომ შეიძლება ხმალი ჩაერტყა თავშინა რაღაცა, იმიტომ რომ მაშინ სხვა დრო იყო და სხვანაირად ცხოვრობდნენ, მაგრამ გადააზრება ისტორიული ფიგურების ყოველთვის დღევანდელობის პრიზმიდან ხდება ხოლმე, რატო ეს და არა სხვა, რომ კიდე ყავდა მეფეები. კი. და აი ზუსტად შენი არგუმენტებითვე თელავიდან გამოაჩენეს და თბილისში ჩამოიყვანეს ერეკლე მეორე. ეს ხო ვარაუდია, მაგრამ აი ამ ვარაუდს რა ამყარებს? როდესაც ერეკლე მეფეს შეუსრულდა 300 წელი,
ამაზე მგვალი თარიღი, ამაზე მნიშვნელოვანი საბაბი რომ მოაწყო კონფერენციები 4 წლის წინ ალბათ. რაღაცა ეგრე, რამდენიმე წლის. აი ახლა კორი თუ დაგუგლავს და ას დაგუგლავს კორი, ალბათ TikTok-ში არის ჩაფლული ბოლომდე. ერეკლე მეფის დაბადების წელი შეგვახსენე. მე მგონი არის 21 იყო? ხო, რა მშობლობა ეხლა რა ამას წინზე. და ამან ჩაიარა სრულიად უხმაუროდ ყოველგვარი აი განსაკუთრებული ღონისძიებების გარეშე. არქივმა გამოსცა ნაშრომები რა ეროვნულმა არქივმა, მადლობა მას, მაგრამ აი 7 ნოემბერი. 7 დღე არ გვინდა. წელი. 1720 წელი. 20 წელი. ნუ 5 წლის ხო, 5 წლის ხო. დრო გარბის. ხო, 1 წელი შემეშალა 20. ხო, აი სრულიად ესე მდუმარებით ჩაიარა. ხელისუფლების მხრიდან არ ყოფილა არანაირი აქტივობა. აი ბოლოს რომ ნარატივი შეიცვალეს და რაღაც სხვანაირად დაიწყეს ლაპარაკი. არა, ხო და ეს ბერზებს გამოიყენეს, მაგრამ აი რო შეიცვალეს რომ არ ჩათრევა და არ გაღიზიანება და ის დასავლეთი ის არის და მოკლედ გვაიძულებენ იქ რუსეთთან და ბრძოლას და რა. მოკლედ რო გადააწყვეს ეს ყველაფერი, ხო, აი მე ისა გახდა აქტუალური ერეკლე. და მე დაიწყეს აი რაღაც ეს ფსიქოზის შექმნა რომ ერეკლეს ვიღაც მტრები ყავს და ერეკლეს ის მტერი და ერეკლეს ღვაწლს აკნინებენ და ასე შემდეგ და ჩვენ ავართ ერეკლეს გზის გამგრძელებელი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხო და თელავიდან ის თბილისში ჩამოსვლას ნიკო უნდა გომბორის გადმოვლა. ხო და გომბორის გადმოვლა ესეთი მარტივი არ არის და ეთყობა ეს ხელიც დაეღალა ეს ხმლიანი ხელი და ხმალი მოტეხა და ცხენზე უხდევს ეს ხმალი. უცნაურია. ეს კეში ქონდა ხმალი, ხელი რაღაცნაირად წესს რაღაც უნდა ეჭიროს. მეორე ხელში აქვს გადატანილი ხმალი რატომღაც და უდევს ასე ვთქვათ ცხენის ქედზე რა ესე და დაბაობიდან და ხო არ ვიცი იცი როგორი რაღაცა არის მეფე რომელსაც იმით ამაყობრო სულ ამდენი ჩაუგდა სხეულის ჭრილობებში ხო ხვალზე ეწერა ისა და ისა არ უნდა მოგერიდოს მისი ხმლის ქნევა ხო მაგრამ მეორე ხო აბა მიგინდა რომ ხმლის მქნევალს რატოდ გამიქ ხო და ძალიან უცნაური არის და ამ პრეზენტაციის დროს კახი კალაძე გახსნა სიტყვით გამოვიდა შალვა პაპუაშვილი ირაკლი კობახიძე და კულტურის მინისტრი რუხაძეა გვარად მგონი. ხო, ბევრი ილაპარაკა. თინათინ რუხაძე, ხო. ხო, რა ვიცი. რა? არაფერი ხო, სახელი არ მახსოვდა, ხო და ისა, წარმოიდგინე ახლა, აქეს წარმოუდგენლად, აი აქეს ის კომპლიმენტები არ დაიშურეს, მაგრამ როგორ უნდა მოახერხო ახლა ერეკლე მეფეზე ილაპარაკო, მის ღვაწლზე ილაპარაკო, მის ბიოგრაფიაზე ილაპარაკო და მის გადატანილ ომერზე ილაპარაკო, სიტყვაზე რომ მეომარი იყო და ხაზი გაუსვა რომ ესეთი ის იყო და ისა და არ ახსენო, აი მისი როგორც პოლიტიკოსის მოღვაწეობიდან და მისი როგორც მთავარსარდლის საქმიანობიდან არ ახსენო ასპინძის ბრძოლა და არ ახსენო გიორგიევსკის ტრაქტატი. არც ერთი ახსენეს და არც მეორე ახსენეს. აი პაპუაშვილმა გაიხსენა რომ 14 წლის რო იყო და პირველი ბრძოლა გადაიტანა. კაი, პირველი ბრძოლა გადაიტანა, მაგრამ ხო არის მნიშვნელოვანი ბრძოლა, აი ასპინძის ბრძოლა მაგალითად არ ახსენეს ხო და ამიტომ გიჩდება ეს ისა საფუძვლიანი ეჭვი, რომ თლიანად თავიდან ბოლომდე ეს შეშლა და ჩაციკლა როგორც ისეთ ხო და გიასურა მელაშვილი რატომ ჩაიციკლნენ აქედან გამომდინარეობს რომ აი ჩაიციკლენ იმის გამო რომ უნდა რაღაცნაირად თავიანთ დღევანდელ პროპაგანდას ნარატივს მოარგონ მისი გადაწყვეტილებები რომლითაც დარწმუნებული ვარ თვითონაც არ იქნებოდა ბედნიერი რომელი ადამიანი მეფეს თავი დავანებოთ იქნებოდა ბედნიერი რომ გარდაცვალების მერე 10 წლის მერე 15 წლის მერე 20 წლის მერე რომ წამოახედა და შეხედავს მისი ცოლი სადღაც არის გადასახლებაში და იქ მოკლედ მისი შვილები ნაწილი დახოცილია ნაწილი დევნილი უმეტ გადასახლებული არის ხო სამეფო გაუქმებული არის ეკლესიის ავტოკეფალია გაუქმებული არის რატომ იქნებოდა ბედნიერი ხო არ იქნებოდა ბედნიერი ხო აი ხო და პირუთუნელად რო ილაპარაკო და არა პროპაგანდისტულად ილაპარაკო, ხო მოუტანა ხანგრძლივი მშვიდობა და ასე შემდეგ, ხო? სინამდვილეში, ხო?
მაშინ უნდა ახსენო, რომ ამ კაცს კი ქონდა ესეთი ჩანაფიქრი გაკეთებული, რომ ყველაზე დიდ და ქრისტიანულ სახელმწიფოს დაუკავშირდა ფარველობაში შევიდოდა და საქართველოს სამეფო გააგრძელებდა ცხოვრება. როგორც ქონდა ჩაფიქრებული, რომ საგარეო და რაღაც ესეთ ამბებში იქნებოდა, შეთანხმებით მოქმედება, თორე სამეფო გააგრძელებდა, ეკლესია გააგრძელებდა თავის ავტოკრატიას. ყველაფერი მოსწეს, მოატყუეს, ხო, უკეთეს შემთხვევაში, ხო, იმიტომ 1801 წლის მანიფესტით საერთოდ გაუქმდა. მერე უკვე 10 ერეკლეს გარდაცვალებიდან მალევე, ხო, აი სიტყვაზე ავტოკეფალია გაუქმეს, სახელმწიფო გაუქმეს. მერე დაიწყო კახეთში აჯანყებები დაიწყო, აღმოსავლეთ საქართველოს თიანეთში აჯანყებები დაიწყო. საშინელ დღეში იყვნენ ეს რუსები, ეს ეგზეკუციებით რო შედიოდნენ, როგორ ექცეოდნენ, რანაირად. ხო, არის ეს შემორჩენილი. არათუ წიგნები არის, წყაროები არის, პირველი წყაროების ჩვენებები არის, იქ ლეხი რო ყვება, რას უშვებოდნენ, რო შემოდიოდნენ ეს ოჯახში, არაფერს უტოვებდნენ, ქვევრებს უბილწავდნენ, ცოლებს, ქალებს უროზგავდნენ ოჯახში და ასე შემდეგ, ხო, ჭუიდან 1832 წლის აჯანყება, ხო, აი გიორგი გოზალიშვილის ესეთი ფუნდამენტური ნაშრომის 3 ტომი. აი კითხოს, ხო, თუ კი ვინმე იყო აზრი მოეკითხებოდა საქართველოში, ხო, ყველა იყო იმ შედეგების წინააღმდეგი, რაც მოიტანა ამ რუსეთთან ბედის დაკავშირებამ. ხო და ერთი ანტიგმირი ყავს 1832 წლის აჯანყებას, ეს იასე ფალავანდიშვილი, რომელიც მერე რუსეთში იყო გადასახლებული, გასაგები მიზეზების გამო, ხო და იქ პეჩორის თავადი ესე უწოდებდნენ და წიგნიც არის ამაზე დაწერილი, იქ გაღმერთებული იყო იქ პეჩორაში ძალიან მაგარი ტიპი იყო და იგი ლოცულობდნენ გლეხები მასზე და ასე შემდეგ და ხო იმათ ათulis სისტემაში კაი ტიპი იყო რუსების ხო ვალს ცეკვავდა არ ვიცი არ მგონია იქ ისეთი პეჩორაზე მარტო ვალსები ისეთი გარემო ხო და რას ვამბობ ხო მაშინ ამ ლოგიკით სიტყვაზე ხო ის იასე ფალავანდიშვილის რაღაც ისი გასაკექია და ამოსატანია მისი ღვაწლი აი, იმას ეხლა ვცდილობ რომ სხვა თემაზეც გადავიდეთ, იმიტომ რომ მოდი შეჯამების მხრივ ასევე შენგანაც მინდა მოვისმინო მნიშვნელობის თვალსაზრისით. და ასპინძის ბრძოლაზეც ვიტყვი, რომ იქაც რუსებმა უღალატეს ყველაზე მნიშვნელოვანი და ხო, ყველაზე მნიშვნელოვანი ბრძოლა და არ ახსენებ, ხო ეს კაცი თუ მაგარი იყო, იმიტომ რომ ასპინძის ბრძოლა მოიგო, იქ თურქები და გაანადგურა და რაღაცა და ვერ შეიტყბო, ასე ვთქვათ, ის გამარჯვება იმის გამო, რომ ტოტლებენმა უღალატა და გამოკუსლა აქ თბილისისკენ და ერეკლემ ჩათვალა რომ ზურგი ქონდა მოშიშვლებული აქ თბილისში რაღაც უბედურებებს გააკეთებდა და გამოიქცა ისიც წამოვიდა სასტრაფოდ. და ასევე როგორც მე სხვა იმაში წავიკითხე რაღაც რას ვკითხულობდი რაღაც მოგონი რომანოვების ისტორიას თუ რა მონტეფიორესი სტოტლებენი გადასარევი გენერალი იყო ანუ კი არ შეეშინდა და წავიდა სრულიად სპეციალურად გააკეთა იმიტომ რომ მე რაღაც სხვაგან შემხვდა ტოტლებენი და ჩემთვის ხა ბავშვობიდან არის ტოტლება რაღაცა ჰიმლერ და რაღაცა ჩაბეჭდილი საზიზღარი ადამიანის რომელიც გიგანებს და მე მგონი ეგეთი არ იყო ანუ ის თავის ქვეყნის მსახური იყო თავისებურად როგორც აკეთებდა და არ იყო ცუდი მეთაური არ იყო ამ შემთხვევაში უბრალოდ არც შეეშინდა არც არაფერი არც უკან არ დაიქე სრულიად დავალება ქონდა ეგეთი რომ ძირი გამოეთხარა და ყველაზე მნიშვნელოვანი რასაც თვალს ხუჭავდი და ეს პროპაგანდა სიტყვაზე ამას გვერდს უვლის აირი და ომი შეძლო მოახერხა ომის არიდება ვერ მოახერხა ის ტრაქტატი 83 წელში დადო და მთელი 83 წლიდან 1793 წლიდან სულ ქონდა ეს საფრთხე ხო იქიდან თურქეთის მხრიდან ოსმალეთის მხრიდან აქედან ირანის მხრიდან სპარსეთის მხრიდან და ეს ჩრდილო კავკასიიდან ეს მომთაბარე ტომები ხო სულ ჭირდებოდა დამხმარეძალა. არასოდეს არ მიუღია ისეთი მნიშვნელოვანი დახმარება, რომ რომელიმე პრობლემა მოეგვარებინა. და ის თვითონ ის აღა მაჰმად-ხანის შემოსევის დროს, ხო, 1795 წელს. ერთი უნდა ნახო წერილები, რა წერილებს გზავნიან იქ რუსეთში, რომ როგორ ითხოვენ, გამოგვიგზა რაღაცნაირად დაგვეხმარე ეს და რო ყველაფერი რო დამთავრდება, მე ჩამოგორდება ერთი პოლკი თუ რაღაცა, ხო და ომი ვერ აიცილა. ამ რუსეთთან დაკავშირებით თავისი დიპლომატიური მოხერხებით ძალისხმევის მიუხედავად ომი ყველა ბოლო თბილისის ასე ვთქვათ განადგურება გადაწვა 1795 წლის არის ერეკლე მეორის მმართველობის დროს. ხო, ესეთი იყო რა, ხო. ვერა. ხო და ამათვის ხო მთავარი სკილი ეგ არის, რომ ომი უნდა აიცილო, ხო? არ უნდა ჩაგითრიონ. ხო, ნუ ხა როცა ისინი მოდიან გავეშებული ჯარები რთულია რომ
თავიდან აიცილო, როცა ვიღაცა ძალიან ძალით და გეუბნება. პროპაგანდის კიდე მეორე ხო, ორი მტერი ყავდა რა, ორი დიდი მტერი ყავდა, მაგ წანისის ბრძოლით თუ ავიღებთ 1795 წლის ერთი ირანი, ეს ისა აღა მაჰმად ხანი, რომელიც ესეთ ფიზიკური განადგურებით ეუქმებოდა და მეორე მოღალატე რუსეთი, ხო? დღეს რაღაცნაირად ორივესთან ველქამ ვართ. ვართ? ხო, იქ გასვენებებში ჩავდივარ პანაშვილი და გულთან მიგვაქვს. ანუ არა, პროპაგანდა მე მესმის ხო პროპაგანდა ერთია. ნუ ახლა შეიძლება საუბრები ესეთ რაღაცას უაზრობას გეუბნება და ეს გაჩვენებს რა. მე ნარატივი არ მომწონს, რომ მე მოდიან და აბა თურქებთან და დავალო, განახე თურქებმა რა გვიქნეს 3 საუკუნეში და ჩვენ ვართ ხოლმე აქედან რომ გავიარეთ ესა, ეხლა სხვა რეალობაა. ასე რომ თლათ ეხა მაშინდელ იმას არ აქვს ისეთი განმწყვეტი მნიშვნელობა დღევანდელობაში, მაგრამ მოდი ეხლა რომ მე გეტყვი ხო, რაც მტრობას დაუგრე, მორჩეთ მტრობას ლაპარაკს, სიყვარულს და სიმღერას უშენებია ჩემო ნიკო და. არა, სიმღერაზე გადავთ. ერთი ვცდილობ რომ შევაჯამოთ ეს ბოლო რომ ერთი შეკითხვა მქონდა ესეთი რომ იმიტომ რომ ნახევარ საათია ძეგლზე ვლაპარაკობთ. ეგეთი მნიშვნელოვანია შენთვის და ჩვენთვის, ანუ დაიდგა სალაპარაკო თემა იყო ავყევით 0-დან 10-მდე რომ შეაფასო ბოლო ერთი თვის განმავლობაში რამდენს დაუწერდი შკალაზე თან სხვა რაღაც მოვლენებთან შედარებაში. ხო, რა ვიცი. 3 ხო, ანუ რა 5 არ იქნება. 3 ხო. უბრალოდ სალაპარაკო თემაა და თქვენი არ იყოს, ანუ წინასწარ ვცემ პასუხს კრიტიკას, რომელიც შეიძლება მე თვითონაც გამჩენოდა ჩვენივე მიმართ, რომ ამდენი ხანი ამაზე რატო ლაპარაკობთ? იმიტომ რომ საბაბია ილაპარაკო ზოგად კონტექსტზე. რატომაც ამ ღირებულებებს გვახმევთ თავს, ამ ღირებულებებს. ხო ისინი ხო არ გამოსახულების თვალსაზრისითაც გამოსახულების შემოხედა რა აი ჩემთვის არ არის ეს მნიშვნელოვანი ხმის საკითხი არ არის ჩემთვის გამოსახულები ეს რომ ცდილობენ იდეოლოგია მოგახვიონ თავს არასწორი და სრულიად აი ხელოვნურად კონსტრუირებული და მეორე გამოსახულების თვალსაზრისითაც ხო გამოსახვის საშუალების თვალსაზრისითაც ну ძველია რაღა დროს ის არის ხო აი ესეთი ახალმა დრომ ახალი ფორმები უნდა მოიტანოს ახალი ტიპის იმებს უნდა მიცე არ ვიცი აი თანამედროვე მოქანდაკეებს იმებს რომ რაღაცნაირად მოიფიქრონ დიზაინიც ლანდშაფტიც ესეც ხო სხვანაირად გადაწყვეტონ ანუ შეიძლება რომ ეხა მე ასე არჯობია რატომ უნდა იყოს 70 წლისიანი შეიძლება კავერი გააკეთო, ანუ იყოს რომ შეინარჩუნო ორიგინალი ესკიზი, რახან რაღაცა ის სულისკვეთება იყოს, მაგრამ ზევიდან ახალი ბიტი დაადო, ახალი თქვა შენი რაღაცა ის შესძინო, როგორც სიმღერებს ჩვევიათ ხოლმე. ხო, ხო. ვცდილობ რა, მე ვცდილობ. წარმატებით. სიმღერას რა ქვია, არ ვიცი. ჩემო თბილის ქალაქო, ანუ გაგიკვირდება და YouTube-ზე რომ ნახე იმედის დადებული იყო ერქვა კახიკალაძის საარჩევნო კლიპი. ანუ ეგრე. იმიტომ რომ როცა მოსმენა მინდოდა ზაზა ნოზაძე ჩემო თბილის ქალაქო YouTube-ზე რომ ჩავწერე, ვერ ვიპოვე. ანუ ეგ გამომიგდო. ზაზა ნოზაძე კახიკალაძის საარჩევნო კლიპი სიმღერის სახელი. დარწმუნებული ვარ რომ ეგრე ქვია და არ ვიგონებ. ყოველ შემთხვევაში რამდენჯერმე ჩავწერე და ეგრე იყო და ეხა თუ ვწდები და ოკეი. ხო, რა მნიშვნელობაა? არა, ანუ ამ კლიპმა კიდევ ერთხელ გაუსვა ხაზი გიორგი ცაბაძის სიმღერა როგორი კარგი არის. ხოლო და ის მოგეწონა გიორგი ცაბაძის? ანუ არ მომეწონა. არა, ძალიან სუსტი სიმღერა არის, რომელიც მე მუსიკის კრიტიკოსი და რაღაცა არა ვარ და არასდროს არ ყოფილვარ. იმიტომ რომ ჩემთვის რეალობა ესა ეგ იყო, მაგრამ იცი რა, მე დაგისვამ კითხვას. კარგი. უფრო ხალტურაა თუ აი რომ ვალში ხარ დაგავალეს და რაღაცა და ეცადე და არ გამოვიდა. აბსოლუტური ხალტურაა. რას ქვია ეცადე და არ გამოგივიდა. ახლა ზაზანოზაძე შეიძლება მოგწონდეს, არ მოგწონდეს. ტიპი 15 წელია თუ რა ვიცი, შეიძლება მეტი ხანია სცენაზე დგას და არც ლექსი ეშლება და არც ფლოუ ეშლება და არც ტექნიკა ეშლება. დანარჩენი გემოვნების ამბავია, ზოგს მეტად მოგწონს, ზოგს ნაკლებად, მაგრამ ეხა კაცმა რომ რეპის წერა იცის, მაგაზე ორი აზრი არ არის და მან რაც აქვს გაკეთებული სხვადასხვა პერსონა აქვს ხოლმე რეპერებს ფიქსის სახელით აქვს ტრეკები დაწერილი, ეს არის ზაზანოზაძის სახელით, ეს არის აბსოლუტური ხალტურა. ეგ არ ვიცი, ეგეთი ცუდი არაფერი გარეპილი არ აქვს, იმიტომ იმას რო თავი დავანებოთ, რომ ერთ-ერთი რითაც ფიქსი ზაზა გახდა ცნობილი იყო,
ესეთი მე ამბოხე რეპე, ანუ არ იყო მაინდამაც ყველაფერი კარგად არის, ყველაფერი მიყვარს. თუ თბილისზე იყო ლაპარაკი, ცდილობდა რომ პრობლემებზე ელაპარაკა, საქართველოსაც პრობლემებზე ელაპარაკა და ის კი არ არის აუცილებელი რომ ხა არის რეპერების ორი მხარე, ერთი შეიძლება უფრო კონსერვატორი დავარქვათ, თქვათ, რომლებიც ამბობენ რომ აი რა ჩემ ტრადიციებს ნუეხებით და კაცი უნდა ერქვას და ხალხს ხალი უნდა ერქვას და რაღაცა, რომელიც შეიძლება მაგას წარმოადგენდეს, მაგრამ იქაც არის კონსერვატორი რეპერები? ყველგან არიან. ხო? ანუ სადაც ხალხია იქ. ენა მამული საერთოდ. ხო, მაგრამ ნუ თქვათ მაგ სფეროში უფრო მასტერს აქვს ხოლმე სახელი, იმიტომ რომ ესეთი რაც power ბალადებიც აქვს თბილისზე, აქვს სხვადასხვა სიმღერები, როგორ მოსკოვიდან თბილისში ჩამოდის და უკან მიდის, ან პარიზიდან უკან ჩამოდის და მიდის, რომელიც შეიძლება კი არა, იდეოლოგიურად არ მომწონს, მაგრამ ხო დამსვა და იმას მოусმინო ლექსი როგორ აქვს დაწერილი, ნიჭო და ცუდი ნამდვილად არ არის. მასტერს ძალიან გაუწევდა. პაუზები გააკეთე, რომ კითხვების დასვა. ძალიან გაუწევდა მაგას რო არ შეუკვეთეს. ხო. მასტერს რო არ შეუკვეთეს. იცი რა, ეს იყო იმენა მასტერის შესასრულებელი სიმღერა, იმიტომ რომ მაგეებს აკეთებს, კარგად გამოსდის, საზანოზაძემ ეს არ გააკეთა, კარგად, იმიტომ რომ არ არის მაგისი. 13 წელია, ვიშენ. ანუ ზუსტად ეგ არის 13 წელია. ჯერ აშკარად ეთქობა რომ ჩემი დრო აღარ ნიკო ისმის, აი რო ამბობ ხალტურა არის. რატომ არის? არ გადაუხადეს, ცოტა გადაუხადეს თუ ვერ მიხვდებიან და სულ ერთია. ანუ ეგ არ ვიცნობ, არ დამირეკავს და არის მიქნი, ინტერვიუ მაგჩატ, ანუ შემიძლია თქვა რომ არ მიუდგა გენისთვის სულ ერთია მაინც ვერ გაიგე. ეხლა მე როგორც მინდა გადაგჭე ხო? არა, მე ხა მინდა რომ კონტექსტი მივცე მაყურებელს, თუ ჩვენ ხო ისევ ლაპარაკობთ რომ ყველაფერი იცის და ამასობაში მე ვცდილობ ხოლმე რომ დავალავ. მილიონობით ნახვა? არა. იმედის დადებული რაც ყურთი 40000 ნახვა ქონდა მეტი არა. მილიონობით ნახვა აქვს ფიქსის ჩემ ქალაქს, რომელსაც 10 მილიონი ნახვა აქვს. მაგრამ ახსენი ნიკო შენ რო იცი ხო? ხო, ავხსნი, მოკლედ. ეხა რომ კაი დროსია, მაგრამ მაინც რამდენიმე დღის წინ დაიდო ზაზანოზაძის ჩემო თბილის ქალაქო თუ თბილისო თუ არ ვიცი რომელი ქვია, მაგრამ ნუ კახი კალაზის საარჩევნო კლიპია, რომელსაც ასევე დიდი კრიტიკა მოყვა, რომ რატო ზაზამ ეს ჩაწერა, მე იქაც იყო პრეზენტაციაზეც იყო ეს ყველაფერი და ნაწილი რეპერებისა, მაგრამ პელე იყო ერთი და სხვებმაც დადეს ვიდეოები, სადაც მე აიღეს ის ვიდეო და ძებნა აღარ დამიწყია, მაგრამ იდეა იყო ესეთი, რომ რა გაუტრაკეთ ამბიც ფული მისცეს და გააკეთა მაყუთი, ანუ რა არა უშავს. რომ ის კი არ იყო რომ აუცილებლად რაღაცა დანაშაული ჩაიდინა, არამედ ფული მიცეს, ხნა, არ შეიძლება რომ ორი კაპიკი გააკეთოს. რაც იმეორებს პირადად მე რაც მქონია ჩემ მეგობარ მომღერლებთან კამათი თქვა აი საახალწლო კონცერტებზე და რაღაცა ეგეთთან დაკავშირებით, რომლებსაც ზოგს უთქვამს რომ კაი რა მერია ფულს იხდის, ახალი წელია, გამოვდივარ და მღერი ვარ, არ შეიძლება ორი კაპიკი გავაკეთა თუ რაღაცა და ეხლა ჩემი საქმე არ არის ვინმე სხვას ჭკუა ვასწავლო, ვინ სად გამოდის და არ გამოდის, უბრალოდ რაღაც უცდირო კონტექსტში ესეთია, რომ გამოსვლა იმ კონცერტზე და უბრალოდ გამოსვლა არ არის, ანუ განაცხადის გაკეთება. რაღაც ამბობ, რომ მე აქ ვდგავარ, თქვენ აქ დგახართ და ჩემთვის აქ რაც ხდება არ არის იმდენად მნიშვნელოვანი, რომ თქვათ მე კალაწის ან ვიღაცის ფულზე უარი ვთქვა. ოკეი, ანუ თუ ეგრე ხარ, თუ არა ხარ. მოკლედ იმის თქვა მინდა რომ ზაზანოზაძე რაც გადაწყვეტს, არის აბსოლუტურად თავისი გადასაწყვეტი, მაგრამ უბრალოდ ისე დატრიალება, რომ კაი ფული აიღო და სიმღერა ჩაწერა, არ არის ეგრე. ფული რაში აიღო? ჯერ მასტერს რატო არ მიცეს მართლა, რომელიც მაგ სიმღერებს აკეთებს სულ და თან კარგად აკეთებს, ბევრად უკეთესად ვიდრე ზაზანოზაძეს აქვს აკეთებული ესო. ზაზა რასაც თავისას აკეთებდა, იმას აკეთებდა საუკეთესო. ანუ ბევრის აზრით როცა არის ლაპარაკი იმაზე, რომ ვინ არის აი ყველა დროის საუკეთესო გოუთი, ზოგს უთქვამს, რომ ზაზანოზაძეა და დასაცინი აზრი არ იყო და რაღაცა ისე, იმიტომ რომ ტექნიკურად მაგარია, თემატურად, ლექს კარგად წერს, ფლოუ კარგი აქვს. აქ არის ან ლექსი რას გავს, ან რა რითმებია, რას ურითმავს, რატო აკეთებს და იგრძნობა რაღაცა უგულობა რა მაგაში. იმას რო თავი დავანებოთ, რომ ამ სიმღერას თავი დაანებონ, მე რამდენად უნდა აწვალონ სხვადასხვანაირად და სხვადასხვა კუთხით. ხო, იცი რა სხვა სიმღერებიც გვაქვს თბილისზე, კარგი, ანუ ეს ყველაზე ცნობილი, ყველაზე გამჯდარია, მაგრამ შენი არ იყოს ალბათ 20 ძალიან კაი სიმღერაა თბილისზე, რომელიც ისე შეიძლება გაიხსენო ადამიანმა. იცი რა არის? არა, ანუ არა, სახში მე უზარმაზარი წიგნი თბილისზე დაწერილი სიმღერები თავისი ნოტებით, ტექსტებით და ასე შემდეგ. ვათხოვებ თუ უნდა. რასაკვირველია, თუ ფულს გადამიხდი.
იმიტომ რომ ფული თუ ყველაფერს ამართლებს. ცოტა ხანში რო ის იყო. რა კლიპში რო გაიჩნდა ჩემი თბილისი, საუკეთესო ქალაქი, ჩემი ნოტებიანი წიგნი. რას ვერ დაეწია დათო? ამ ზაზანოძეზე ბოდიშოტი მოიხადა თავის დროზე ბერასთან. ჩვენ დავიწყეთ განკითხვის. დღეს სულ პირველი რო ჩავწერეთ, იყო მაგასთან დაკავშირებით. კაი ხნის წინ იყო. ძალიან მოკლედ მითხარი. არ ვიცით, ანუ თავიდან იყო რომ სადღაცა გადისა, ზაზამ ბერა, მე თქვა რომ არაფერი შევრიგდით, რაღაცა ის იყო, დავლაგდით ბიჭები. მე პირადად მაგასთანის არ ქონებდა რომ სუხდება ხოლმე. ერთი წამი რომ დავიწყოთ რომ ბერა ივანიშვილია, რავი, ხდება რა, რომ რეპერებმა რაღაც ერთმა მეორე გადისა და მე თქვა რომ დავლაგდით ძმაო, მშვიდობა გვირჩევნია ომს და რაგენა წინააღმდეგი ხარ, რომ კარგად ვიყოთ ერთად, რომელზეც არა ვართ. მე ვარ ხა ბოლომდე ვერ დაივიწყებ რომ ბერა ივანიშვილია. ასე რომ ხო, ანუ რა ვიცი, იქ მაგის გადასაწყვეტი იყო, გადისვაც და ისიც. ჩემთან ინტერვიუში მე როცა ზაზას ველაპარაკე ვერსესის პროექტი, როცა გქონდა თქვა რომ თავის დროზე როცა რაღაცა გავდიზე, ის არ იყო რა, პიროვნულად რაღაცას კი არ ვერჩიოდი, ერთგვარი ფლექსი იყო რეპერული, ხანდახან ვიღაცას წაკბენ, არ აქვს მნიშვნელობა და მე შეიძლება თქვა რომ ოკეი, უკან მიმართ ჩემი კბენა, აღარ მინდა. ბიფში ვიყო ჩართული. რაც ოკეი ანუ მოსულა. ხო, ჩემთვის როგორც დილეტანტისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ან ტექსტი, ან ისა მელოდია ისეთი იყოს, რომ ცოტა აგეკიდოს, დაგამახსოვრდეს საერთოდ. საერთოდ. ანუ არ გეკარება. გულოთ ის არის რა. და კიდე ეს თვითონ ეს ისა კლიპიც ხო, რაღაც ცოტა სიუჟეტიც ისეთი იყო. მესმის რომ რაღაც კარგი და ეს იმის ქალაქის ხედები და რაღაც, მაგრამ აი თავიდან რო იწყება, ხო, ოჯახი ბავშვები ეს თვითონ შუასაკი და ბებია ბაბუა და აი ეს ბებია რომ დაჟინებით ხოვს რომ ქურთუკი ჩაიცვი ზრუნვას გამოხატავს ხო მაგრამ რაღაცნაირად ელოდები ბოლოს ფინალში ან ხო რამეში წვიმა დაიწყოს ან რაღაცა ან რომ აი და ხო მეუბნებოდა ბებია და რაღაც ეგეც კი არისო ნიკო ხო ჩეხოვის თოფი კიდია რომელიც არის ხო რატო აცვამს იმ კურტკას თუ მე არ უნდა გაწვიმდეს ხო, იქ ხო არ ვიცი რა, იქ რაღაც ტექსტებიც ამოვწერე რაღაც ისეთები ხო და იქ ჰაერი რაღაც ეგეთებს რო ახსენებ ახლა ჰაერი, მოიცა ჰაერზეც აქვს რო რაღაც შენი ჰაერი, ხო უყურე, შემიყვარდა შენი ცა, საოცარი შენი კლდე და ბარი ჰაერი როგორიცა და ჰაერი არ არის კარგი თბილისში. არ არის თბილისში კაი ჰაერი. ვერავინ ეგ არ არის იმაზე დამოკიდებული. პოლიტიკურად რა პოზიცია გიჭირავს ობიექტურად ბევრად უკეთესი ჰაერი არსებობს. საერთოდ რუსთავში როგორი ჰაერია? ადრე ძალიან ცუდი იყო. ანუ იმის თქმა მინდა რომ ხა რუსთაველი კაცი ჩამოხვედი და შეგვილანძღე, ჰაერი გაგვილანძღე არ არის. ქუთაისელი რო იყოს ვიღაცა, ხო, ჩვენთან უკეთესი ჰაერია. მაგრამ რუსთაველებს და ზესტაფონელებსაც არ ეკუთვნით. აბა თავარი ამბავი კიდე ის იყო ხო და მე რო ვიმღერო, გაიგერ რო ჩამოდი, ვითომ ჟანგბადში ვიხდები კიდე ხო. ქორწოს უნდა რაღაც კარგი თქმა დავათხოვნოთ. სახიობები არიან ერთნი ლელო საქართველოს კლიპში და ამ კლიპში. სახიობები არიან. ერთი სახიობები ყავთ გამოყვანილი ორივე საარჩევნო კლიპში. იმიტომ რომ სხვა ცოლ-ქმარს ვერავინ ვერ ითამაშებდა. სხვა ცოლ-ქმარს ვერავინ ვერ ითამაშებდა. ხო, კი, საყო. და ის გირჩი ამბობდა ნიშნის მოგებით მე რომ მაგით სიხალბესო არ ჯობიაო ჩვენი ისაო ხელოვნური ინტელექტი. იცი რა წინაზე ვილაპარაკე მაგაზე, მაგრამ ორ ხელს წევ მართლაც დაჯობია. ანუ ჩემი აზრით მაგ სიხალბეს ჯობია ხელოვნური ინტელექტის დაგენერირებული რაც არის. და ესა გავავაგდო, სწორი უთქვამს. სრულიად ნეტარი ორი მოხუცი რომ მოსეინოს მე როგორც კვაროლოგი ხო მტკვრის ამ იქ როგორ მოხდნე ხო სადგან ვინახავთ იქ მოსეირნი ადამიანი იქ ჯერ ვერ მოხდები ფიზიკურად იქით მხარეს ისეთი ის არის ხო ვერ მოხდები შეიძლება რომ გადაუხვიო ორი წამი და ჩემი ტკივილი რომელიც შეიძლება ერთხელ უკვე ზუსტად იგივე ვილაპარაკე მაგრამ კიდევ ერთხელ გავიმეორებ რომ სანაპიროზე არის აგროჰაბი რომელიც ნუ ისეთია ჩემ სახლთან არის შედარებით ახლოს ფეხით უნდა იყოს 15 წუთი რო აიღებ ხა მანქანა არ ამყავს და მიფიქრია რომ შევივლი რაღაცას ცოტას ვიყიდი თუ მაგ საშუალება რომ აგროჰაბში ვივაჭრო და არ წავა ფეხით მივალ სახლში ჩემ ფეხებს მიხვალ ფეხით სახლში იმიტომ რომ აგროჰაბის მხრიდან პარკები რო გიჭირავს მიდიხარ იქ წინ ტროტუარზე მიდიხარ და უცებ ტროტუარი დამთავრდა და ადრე წლების წინ ან მაშინ იქ მაღაზია არ იყო გამივლია ფეხით ის უტროტუარო ადგილი და ცოცხალი როგორ დავრჩი არ ვიცი იმიტომ რომ ნუ საშიშია მახანე არ არის იქ ფეხით მოსიარულის ადგილი შეიძლება ვინმე მითხრას რომ მეორე მხარეს არის ტროტუარი ზუსტად კარგა გრძელი ტროტუარია რომელზეც ფიზიკურად ვერ გადახვალ ანუ ადგილი არ არის სადაც წრენო და არტყო მაინც ვერ გადახვალ
მაშინ დიდი წრე უნდა დაარტყა 10 წუთიანი და ან უნდა ახვიდე უკან ელბაქიძეზე და ზევიდან ისე წამოხვიდე და ერთი აღმართია, მაგრამ მაინც ან ტაქსი და ტაქსით წავედი სახში და მთელი გზა ისე შვებოდი რომ ფეხით წავიდოდი არ მეზარება ახლოს არის ან 15 წუთია ბევრი არა მაქვს მაგდენიც დატვირთული არ მივდივარ მაგრამ ისქენი რა რატო არის ის ტროტუარი იქით თუ ტროტუარზე ვერ გადახვალ რომელიც არ არის ცუდი ტროტუარი მან მისერნია ფართე არის შორი არის შეგიძლია დააწვედა იქ რაღაც ორთაჭალის ბოლოში ჩახვალ და სასერიმდაც არ არის ცუდი ანუ რაღაც ხანი ეს ტრასა არის რომელიც უსიამოვნოა მაგრამ მე იქით რო შედიხარ ორთაჭალაში ნორმა არის მაგრამ იქით გადასვლა და გადმოსვლა არის პრობლემა არა შეუძლებელია ადრე ასე რომ გებიას და ბაბუას გამოწყობილებს სხვაგან წასულიყვნენ ნიკო ადრე მან შუქნიშანი იყო მაგრამ მარჯანიშვილის ხიდთან თუ გახსოვს შუქნიშანი იყო მე შეიძლება არ გადადი საკმარისი არა როგორ ახლა ვეღარ ევროპის აი რა რომელი ქვეყანაში ჩავდი ვარ ხედავ საღამოს კაფეში მოხუცებს ხედავს მე კარგში კაფეში სასერინოდ გამოსულებს ხვდებია ბუჩაში ხასაკვანი ხალხი მინახავს კი რა არა აი ესე რომ მოდი ახლა კაფეში დავსხდეთ მე არ მინახავს ბიჭო კაფეში აღარ დამზარვარ ძალიან მოხუცების ადგილი აი არა აქ არ არის ნიკო ზოგადად კაფეში ჩვენი კაფე რამდენი გვაქვს ძალიან ბევრი ანუ ვიცი რომ აბაშძეზე არის ვაკეში არის სავსე შეიძლება ჩვენ ისა ვთქვათ მოკლედ ბარებში დავდივარ ხოლმე კაფეში ძალიან რო იშვიათად რა ხო და დამამთავრებთ იქ იყო შუქნიშანი და შეგეძლო თქვრის იქით ხარეს მოხვედრილიყავი ხო მაგრამ იყო იქ რთული კვანძი იყო და ხშირ შემთხვევაში ამ შუქნიშანზე გადასვლაც რთული იყო რატო იცი ცოტა ზემოთ შუქნიშნიდან ჩამორჩენილი ნაკადი მოდიოდა აი თუ აქ მწვანე შეგიძლია გადასვლა და შენი გზაა მაგრამ ჩამორჩენილი ნაკადი ქვია იქ გამოიარა შუქნიშანი უკვე წითელიანთია მაგრამ ჯერ კიდე მოდის და შეუძლია სვლა და შენ ვერ გადახვალ და მანდ დავინახე ოთარ მეღვინეთ უხუცესი რომელიც ახლოს ცხოვრობდა იდგა და ვერ ხვდებოდა ასაკში იყო ეს ჩამორჩენილი ნაკადი რატო მოდიოდა და მაგის გზა არის და ამ დროს მაგის გზა არის და ჩამორჩენილი ნაკადი მოდის და იდგა და ჩხუბობდა ისედაც ესეთი მოჩხუბარი კაცი იყო და იგინებოდა იქნებდა ხელებს ვიფიქრე მივალ და აუხსნი ბატონო ოთარს მეთქი რა გავთქვი რომ არავის საქმეში არ ვარ კარგი იყო ძალიან კარგი იყო აქვე ერთამი ვიდრე მე მინდა თქვა რომ კაცი რომ მანქანით მიდიხარ და წირო ოთარ მეღვინეც უხუცეს სულ რომ წითელზე გადადიოდეს თუ შეიძლება გააჩერე და გადაატარე მაგ კაცს ქონდა იმდენი დამსახურება რომ სადაც უნდა გადასულიყო როცა უნდა მაშინ გადასულიყო კი კი აბსოლუტურად ანუ შენს მართალი ხარ სხვა ხო და ისე თქმა მინდა ერთს ვიტყვი ნიკო შენ რო თქვი რომ ის ხელოვნური ინტელექტზე გამახსენდა აქაც ამ ტექსტშიც ხო არ არის ნამაიმუნარი და ხელოვნური ინტელექტის ჩალიჩარი ტექსტი ხო არ არის რატო იცი ურე აი თბილისური გაგება მაქვს ესეთი მე მაქვს ჩემი კულტურა ტრადიცია წესები უძველესი ფესვები მომავლის კიდე იმედი და ვიქნები კიდე რაღაც ჩემი მენტალიტეტი ქალაქ ანუ რაღაც სიტყვები რომელიც ახლა პროპაგანდა იყენებს ხო აი ჩაყარე და აი გამიკეთე რა ესეთი აი ტრადიციული თამადას რო გაერეპა და რაღაც ეგეთი და კონსერვატორ ტიპს სადღაც ბრიფში ბატო შაქარაშვილს რო გაერეპა რაღაც სადღაც ბრიფში ეწერებოდა რომ ხაზგასმული უნდა იყოს ტრადიცია მენტალიტეტი და ხუთჯერ უნდა მე-მეს ერითმებოდეს რასაც არასდროს სხვაგან არ აკეთებს ხოლმე ეს არ ვიცი თბილის მიმართავს თბილის ამბობ თბილის და გულისხმობ კახის ესეთი შენ რომ დაჭირდი როგორც შეგეძლო ყოველას გვერდში ედექი თბილისელი კაცი მუდამ იყო ეგეთი თბილისს ეუბნება თბილისელი კაცი უკახიზე ხო არ იტყოდა არა ისე ანუ არის თბილისელი მე ის არა მაგრამ ვინც აქ არ დაიბადა ისა მაგრამ ისე ამ სურათების სათაურების დარქმევის ამბავში კიდევ ერთი წარმატება მაქვს ნიკო კახი ხო ხსნიდა ამ ერეკლე მეფის იმას და აი ძლივს არ შეხვდნენ ერთმანეთს პატარა და დიდი კახი ხო არის კახიც ხო კი არის მანდა ის თუ პატარა ეს დიდი ფეხბურთელი დიდი ქალაქის მერი ნიკოს არ გაეცი და კაფეცი და გაიყო კიდე კომენტარები წავიკითხო თუ გაქვს კიდე რამე აღარაფერი ნიკო ეს აღარაფერი კარგი წინაზე გქონდა მოკლედ ბოლო რამდენიმე წელია ესე ვაკეთებთ რომ წინასაარჩევნო რეკლამების განხილვა გვაქვს ხოლმე გგონია რა რომ ვინმეს არასდროს არც ნახვები აქვს განსაკუთრებულად არც ვინმეს უთქვამს რომ კაია არც ჩვენ არ გავგიჟებულ ვარ რატო დავიწესეთ ესე ტრადიციად არ ვიცი მაგრამ ყველა არჩევნებზე რეკლამებს მოვიწყო წელს მაინც კატასტროფა არის სულ ნოლი კრეატივია წელს ნოლი კრეატივია წელს
აი ერთი ბარტონი კახაკუკავა მიუდგა შემოქმედებითად მარტო. ნუ ანუ ერთ-ერთი ეს დაგამახსოვრდა ისო გირჩის რეკლამაა. მათ რო ახსენებ ხოლმე მე კომენტარებში. მოუმატა კიდე. ხო, აქ ამ კიდე ნიკო ფინალში მღერის ფეხბურთზე გოგო. ქალბატონი რა დავარქვა? ქალი, ხო. ესეც რამე ისა შემოქმედებითი ჩანაფიქრი არის? შეიძლება უბრალოდ ემღერა და ფეხბურთზე არის და რატო არა? ამიტომ დავინტერესდი მე ხო გეუბნე მე როგორ დილეტანტი და ის მხოლოდ მაყურებლის აიმით ამბიციების მქონე. მომღერალი ვერ ვიცანი თვითონ. ანუ ვიცანი. მეც ხო, არ ვიცი რა ჯობია ახალგაზრდები რო ქორწინდებიან, მე მრავლდებიან და ასე შემდეგ, მაგრამ თბილისი მე მგონი დემოგრაფიული ბუმის გამო არ იზრდება. თბილისი ფეხბზიმდება და მშობიარობს იმის გამო, რომ საქართველოს უმეტეს ნაწილში არის გაჭირვება და ფული შოვნის ერთადერთი საშუალება და ადგილი არის თბილისი და მოაშურებს აქ ხალხი და თბილისის მოსახლეობა ამიტომ იზრდება. და კიდე იმიტომ რომ მოსკოვში რო გაივლი შეიძლება ხელი დაქტაცონ და წაკიყვანონ ფრონტზე და ამიტომ ეგეც კი ჯობია რომ სხვა ქვეყანაში წახვიდე მაგალითად საქართველოში. კაი, მოკლედ წინაზე ეგენი გქონდა კომენტარები ნიუთი მაქვს და ლაგებული ჯენარიელო. პირველ რიგს ვუყურებ ნეიტრალური ინფორმაცია რომ მივიღო ეხ ნიკო. ჯენარიელო, ეხა თავიდან არ გადამახვევინო და არა ნეიტრალური ხმით რო იყოს მეთქი ახალ ამბებს არ მithქვამს რომ ნეიტრალური ინფორმაცია არის პირველ რიგში არავინ არ ამბობს მაგას. რატო მამართლებინებ თავს? ეხ ნიკო. რა სერიოზულად ლაპარაკობთ ამ ეგრეთ წოდებულ არჩევნებზე გვეუბნებიან? ან თქვით რა განწყობითაც ლაპარაკობდით და როგორი შეუსაბამო იყო რეალობასთან ეს რეკლამები და ასევე შინაგანი წინააღმდეგობებით ახსავსე, რომელიც სხვა დროსაც ყოფილა, მაგრამ ეხლა უფრო არის, როცა თვითმმართველობის არჩევნებია და წესით უნდა ლაპარაკობდე იმაზე ჩადრევნის მოწესრიგებაზე და გადასასვლელებზე, მაგრამ ამავე დროს გამოგლეჯვაზე, გადაგლეჯვაზე და გადახსნაზე და მაინც საბოლოო ჯამში წინასწარი განწყობა არის არასაბრძოლო. ის რომელ რაიონში ისა გადაიბირეს თუ ისა ოცნების სასარგებლოდ რომ მოხსნა ლელოს იმან მერობის კანდიდატმა მანიში თუ სადღაც ხო ახლა და გაუკვირდათ და ნიკო რა გასაკვირი რა არის ხო გითამაშია რაღაც ესე როცა გამოგლეჯვაზე და იმაზეა წართმევაზე არის ან შენ გამოგლიჯავ და ან შენ გამოგლიჯავენ და გამოიგლიჯნენ მაკესანდრა გწევს ძალიან შეხამებულად გაცვია და სტუდიასაც ძალიან უხდებითო. მადლობა. ეხაც ხო მადლობა ჩვენს დიზაინერს ვინც ანუ არ წინასწარ არ იყო შეთანხმებული, მაგრამ ესე გამოდის. გვაძი გწევს რომ TikTok რეაქტები გააკეთეთ, იმენად უმაქნესი პოლიტიკური სპექტრი გვაქვს, ტყუილად ფლანგავს თქვენს ნიჭსო. მადლობა რომ ნიჭი გვაქვს და ფლანგავთ. ხო, იმის თქმა მინდოდა რომ ორი გადაცემა ვლაპარაკობდით შაქრიან მაწონზე და არავის არ უთქვამს რომ მაქსის ულელეზე რატო ლაპარაკობთ. ნახევარი კომენტარები არის რომ ამებზე რატო გაქვთ ჯობია სხვა რაღაცა გექნათ ანუ იმდენად განაც სხვა დროს საქმიან რამეზე ვლაპარაკობთ ან არსზე კვანტურ მექანიკაზე აჰა აუ კიდე ლუკა კაი რა ლუკა კომლაძე გწერს რაც ხორცე და იმაზეა ლაპარაკი რომ ვეგანიზმი ადამიანის ბუნებრივი მდგომარეობაა და არა ის რომ ცხოველები გვეცოდებაო. მე ხსნის რომ ყბების აგებულებით რატო ვართ ჩვენ ვეგანები და ადამიანს არ უნდა დირია ცეცხლის მოშინაურებამდე და იარაღის გამოგონებამდე ანუ რატო გინდა თქვათ რომ სიცოცხლისთვის აუცილებელი პროდუქტია ის რაც დაახლოებით 10,000 წლის წინ გავსინჯეთ პირველადო ვის და შენ ნამდვილად არ გეკადრება ნიკო აი ეგ რო არ ეთქვა გავატარებდი ამ ყველაფერს ლუკა მოდი ხა აგიხსნი მაგ ყველაფერს აგიხსნი რახენ არ გეკადრება მაგიტო იმას შვები აქ არის ორი მთავარი რაღაცა პირველი რომ ადამიანის ბუნებრივი მდგომარეობა არ არსებობს, იმიტომ რომ ადამიანი ესეთი ჩამოყალიბებული სახით დასრულებული და არ გაჩენილა, როგორც ანთროპოლოგი. ხო, ანუ რაღაც არის. ლაპარაკობ. ვერ დაადებ ისტორიაში ვერც ერთ 1000 წლეულს თუ მილენიუმს თუ რა ვიცი რომ ეს იყო რაც ადამიანი იყო და ეგეთები უნდა ვიყოთ. იმიტომ რომ სულ მუდამ ევოლუციას განვიცდით, ასე რომ თუ ვიღაცა ხორცს არ ჭამს, ეგ ბუნებრივია მაგისთვის თუ ვიღაცა ჭამს, ეგ არის ბუნებრივი მაგისთვის, იმიტომ რომ ადამიანი დასრულებული არ გაჩენილა და ეხაც ევოლუციას განვიცდით. ერთ-ერთი გამონაკლისი ამ ჩემი იმის იქნებოდა თუ
რელიგიურად უყურებ, რომ ღმერთმა ადამიანი გააჩინა ესეთი სახით და ესეთი არის და ის არის ბუნებრივი მდგომარეობა, როგორც ღმერთმა გაგაჩინა, მაშინ რელიგიას გააჩნია. ჩვენი რელიგია, ქრისტიანობა და მართლმადიდებლური ქრისტიანობა არ გეუბნება, რომ ხორცის არამჭამელად და ისქენიო. ზოგი რელიგია ამბობს, რომ ჯაინიზმია ამ გონი, სადაც ხორცი არ უნდა ჭამო, ზოგი გეუბნება, რომ ხორის ხორცი არ ჭამო, ზოგი გეუბნება, რომ ძროხის ხორცი არ ჭამო. თუ რელიგიური მოსაზრებები გაქვს, კი ბატონო, მაგრამ მართლმადიდებლური ქვეყანა ვართ და მაინდა-მაინც ჯაინიზმის მხრიდან იმას დამიწყებ. მეორე. მართლა. არ მორჩი, იმიტომ რომ 10000 წლის წინ იყო ნეოლითის რევოლუცია, როდესაც დავიწყეთ გადავედით ნადირობა მონადირე შემგროვებლური საზოგადოებიდან ადრეულ მიწათმოქმედებაზე. მონადირე შემგროვებლები რას ჭამდნენ? ანუ კაი აგროვებდნენ იმას მაყვალს და რომ ნადირობდნენ გასართობად არ შვებოდნენ მაგას, ანუ ნადირობდნენ მანამდე 10000 წლის წინ არ დაგვიწყია ხორცის ჭამა, დავიწყეთ 300000 წლის წინ და მანამდე კიდე ცხოველები ვიყავით და ისე ხორცს ჭამდით. ანუ კიდევ ერთხელ არა აქვს მნიშვნელობა, ვიღაცები მყავს მეგობარი ვეგანები, რომლებიც ამბობენ, რომ არ შემიძლია ცოცხალი არსების ჭამა და ჩემთვის სრულიად გასაგები და მისაღებია. ცხოველები თუ ეცოდება ვიღაცას, ეგეც ძალიან ბუნებრივი და ის არის მორალური, რომ რაც უნდა ისაკეთოს, მაგრამ იმის მტკიცება, რომ რაღაცა ბუნებრივია, ყბების იმას თავი დაანებე, ანუ არის რა იქ ჭამდით მანამდე ცხორს და იმას არ ნიშნავს, რომ ბუნებრივი მდგომარეობაა, რომ ხორცი ჭამო თუ არ ჭამო. ბუნებრივი არის ის, რომ რაღაცა გარკვეული ვიტამინები და ის გჭირდება, რომ თუ ცხოველ პროდუქტებს არიღებ, ის დანაკლისი გექნება და ექიმი გეტყვის, რომ სხვა რაღაცით აანაზღაურე მაშინ და შეგიძლიათ თავისუფლად რო ისაქნა. თქვი? სლოგანი ვაჩუქოთ. არ ვიცი ალბათ სხვა ვეგან, ყველგან. ეგ რაღაც კოტე-ყუბანიშვილის შეუძლია. ჩეჩენ ვეჩენ ხო? ვეგანს შეუძლია. კოტე სტაილ არის. ხო. კი ბატონო. აი წინაზე აუზებზე ვლაპარაკობდით და იკა ეკალაძე გწერს, რომ ფილადელფიაში ვარო, ძვირიანი ქალაქია, გამიგია. $50 დარბაზი, აუზი, საუნდი, ჯაკუზი აქვს, თან ისე რომ ნებისმიერ ადგილას შეხვალ. აქ $50 არც გაგიღიმებენ. $50 მით უმეტეს. აჰა. და ცურვა და აუზი კარგია წყალი. ვიცი რა, ნუ ძვირი ის არის, არა ძვირი სიამოვნებაა. ძვირი სიამოვნებაა. აუზი საერთოდ, მაგრამ მაინც. ალტიფლისი გეთახმებაში რო გახვალ მე თუ ისევ თუ რა ისევ კახა სოციალურად დაუცველი გავხდე და მე შემეძლება კახა კალაძე იქნება და ეგ ვიღაცებისთვის არის სოციალურად დაუცველი თუ გახდნენ მეტი ის აქვს საშუალება რომ უბრალოდ მე ხალისი აღარ აქვს ეგ რაპონ ეგ ნული ხალისი გაქვს რომ რა ჩანაფიქრიანი იყო იცი აი ვინიცობაა და იმ ქარონის ნავიდან გადავარდი რომ გაცურო და არ დაიღუპო რა გახვიდე სტიქსის მეორე მხარეს ნუკრი დააფასა ნიკომ ჩემობა არ დააფასა ანუ არ დააფასა იმიტომ რომ გრო ლაპარაკობდი იქიდან მქონდა ესეთ რაღაცებს აკეთებს იმიტომ რომ ვიყურები ტელეფონში ლევზე რატო 100 წლის კაცმა უნდა იცოდეს ცურვა იმიტომ რომ ქარონს რო გადაუვარდე ნავიდან სტიქსის ტალღები წაგიღებს და დაიღუპებ მეორე ნაპირზე ხო უნდა გახვიდე და გაცურავ იმით გინდა ბრასით გინდა კროლით და გინდა ვატერპოლით მეტი ბაყაყურით სართ თუ ბაყაყური რომელიღაცა იყო რომელიც უკვე იცი ვისი ლეღვი იყო არა ლეღვი იყო გარეცხილი იყო თუ არა ვაფშე ლეღვი იყო იცი რომ ვეგანები ლეღვს არ ჭამენ აი იმიტომ რომ შიგნი ისა ყვავილი არ როგორ ყვავილი შიგნით აქვს და იქ შედის მწერი და ხო ანუ ცხოველური არის ნაჭამი ცხოველური შეიძლება იყოს კი შეიძლება კი არა ალბათ დიდი ალბათობით მაგრამ და ნუ ის მინდა რომ უპასუხო ჩემზე არის კიდევ სტატისტიკურ ქართულ მამაკაც რა ისიც აქვს ხინკალთან ფორმით ვაკავშირებ იგივე დამოკიდებულება ლევთან აი ბოლო დროს საერთოდ აი იმის მარტო ჭიპს ვტოვებ ლეღვის კანიანად ჭამ რა კარგად გავრეცხავ მეორე ჯერ გვაქვს ლეღვის ლეღზე ვერ ვიქ ლეღზე აი მე სოფრებშიც გვაქვს და ჩემი ცოლი ანუ წელს არ მიჭამია არ მიჭამია რატო იდეაც ჰქონდა ადრე პარტია უნდა დამეფუძნებინა ლეღვო არ დაიკარგა ხო და რატო არის ლეღვი შეურაცხ შენ ლეღვო შენ ქლიავოს აუ მაგაზე ლექსი მაგ ლეღვზე იცი რატო ჟღერადობის გამო თორე ქლიავი საკმაოდ რო შეხედავ კარგა არისტოკრატიული ხილია განსაკუთრებით თუ ჩაკბიჭა ლამაზი ანუ შენ ქლიავ რო ამობენ კაი ქლიავი ანუ აუ კაი ქლიავი აუ ორივე გინდა ეს კლასიკური და გინდა თეთრი ბერძნული კაია მე არ კევია ჩემი აკეთებ ხო ქლიავის არ აქვს მე ვარ ქლიავის ჩირი
ანუ არ მინდა რომ შეგედავო. კარგია. მე ჩირი არ მიყვარს. ჩირი კარალიოკის მიყვარს მაგრამ. მოგშვიდა თუ რატო? არა, კაი, დავამთავრებდი ხა უბრალოდ მინდა რომ დავიღუპეთ რა. ხო. იმასაც გამოვეხმაურო ნუკრის, რომელმაც იაგოს, კი არა, გადაცემაზე რა ქვია იაგოს გადაცემას? ისა საქართველოს დაბადება. საქართველოს დაბადებაზე ვლაპარაკობთ, რომელიც ვაქეთ, ანუ თქვით რომ კაი მნიშვნელოვანი გადაცემაა თქო და ბიჭო, იაგო არის საქართველოს საუკეთესო ბებიაქანი დაბადების ამბავში. კარგი. დღეს ძალიან უშნოდ ხუმრობი. ხო და ჩვენ რო თქვით რომ კაი, ნამდვილი ლევაკური შეფასება საქართველოს დაბადებაზე არ არის ცუდი გადაცემა, წავა რაო და ეს მანამდე წავიკითხე, არ გითხრამს ესე კარგია თქო, თქვით, მაგრამ ისიც თქვით, კრიტიკაც მოვაყოლეთ, რომ ჩემი აზრით სრულიად კონსტრუქციული კრიტიკა, მაგრამ მე მინდა რომ რახან ლუკას დავარიგეთ ჭკუა, ნუკრისაც დავარიგოთ ჭკუა, რომ ერთ-ერთი ჭირი რაც ჭირს ჩვენ ლუკა პერტაია ხო არა. კომლაძე ვარ, ვიცი რა ხო. ერთ-ერთი მთავარი ჭირი რაც ჭირს დღეს სოფლიოს არის ყველაფრის ესე მარჯვენა და მარცხენა დიქოტომიაში შეხედვა, რომელიც არსებობს მემარჯვენე მიდგომა და არსებობს მემარცხენე მიდგომა. არის უამრავი რაღაცა, რომელიც ამ კუთხით არ განიხილება საერთოდ და არც არის საჭირო რომ განიხილებოდეს. მაგალითად, თქვათ, საქართველოს უახლოეს ისტორიას რო გადავხედოთ და ჩვენ მქონდა სამოქალაქო ომი. არ იყო არც ერთი მხარე არ იყო მემარჯვენე და მემარცხენე, სულ სხვა რაღაცების გამო დაუპირისპირდნენ ერთმანეთს, პრინციპში ერთ მხარეს მქონი ხალხი იყო. არის უამრავი კონფლიქტი, რომელიც მემარჯვენე, მემარცხენე არაფერ შუაში არ არის, ან რელიგიური კონფლიქტია, ან ტერიტორიული კონფლიქტია. ამის იქით არის უამრავი თემა, მაგალითად ჟურნალისტიკა, შეიძლება ვიღაცა შეიძლება რა ყავს აქ. უფრო მემარჯვენე ჟურნალისტები, ყავს უფრო მემარცხენე ჟურნალისტები, მაგრამ პროფესიაა. ერთიც ისე დასვამ შეკითხვას, ვიდრე მეორეც. მაგრამ ეხლა ეს მარტო ჩვენი პრობლემა კი არის, არის უამრავ სფეროში შეიჭრა ეს, სადაც არაფერი არ ესაქმება, მაგალითად მედიცინაში. როდესაც უკვე არის რაღაცა თუ რესპუბლიკელებს უჭერ ამერიკაში მხარს, გამოდიხარ და ეხლა 2 დღე ალაპარაკი იმაზე ტაილენოლი იწვევს ხო არა აუტიზმს, რომელიც ძალიან რთულია რომ ეხა გაირკვევ, იმიტომ რომ თუ ლევაკები ცხადია იტყვიან რომ არ იწვევს, ვიღაცა იტყვის მეორე, აბა ეს ფაშისტები იტყვიან აუცილებლად რომ იწვევს და შუაში არსებობს ობიექტური რეალობა, რომელიც არ არის დამოკიდებული ვიღაცის პოლიტიკურ გემოვნებაზე ან რამეზე. ეკონომიკა არ არის ობიექტური რეალობა. შეიძლება რომ იყოს უფრო მემარჯვენე ეკონომისტი, ცოტა უფრო მემარცხენე ეკონომისტი, ძირითად რამეებზე თანხმდებოდნენ, მაგრამ არის რა ქვეყანა სხვადასხვანაირად მოწყობილი აქვს ეკონომიკა და ორივეს იმისი თავისი ქვეყნის მენტალიტეტის, თავისი ადათ-ჩვევების რაღაცა რა აწყობს მოსახლეობას იმის მიხედვით, რომელიც შეიძლება თან იცვლებოდეს, გადაიხაროს იქით, გადმოიხაროს აქეთ. ეგენი მოსულა, მაგრამ მედიცინაში იმაში სანტექნიკოსი მემარჯვენე და მემარცხენე არ არსებობს, თუ ხელი არ აქვს მარჯვენა და მარცხენა, შენგან გადმომედო რაღაცა იმის დანახვა, უშნო ხუმრობა, უშნოც არ უნდა. კულინარიაში მემარჯვენეს არის მზარეულია თუ მემარცხენე მზარეულია, ხინკალს მე მგონი არ აქვს მნიშვნელობა, მაგრამ თავარია როგორ გაგიკეთა და ასევე იგივე საქართველოს მემარცხენე გააკეთებს კარტოფილის ხინკალს და მემარჯვენეების გააკეთებს ბავშვის. არ გვინდა ეს რადიკალიზმი. ანუ რადიკალურად თქვი, იმიტომ რომ არა, ორივე გააკეთებს როგორც საჭიროა ისე. მემარჯვენე ვეგანებიც არსებობენ და მემარცხენე ომნივორებიც, კანიბალებიც, რა ვიცი. იგივე საქართველოს დაბადება რო თქვით. იაგო ხუჩი არის მემარჯვენე პოლიტიკოსი, იმ გადაცემაში არის რა ვიცი, ზის და შეკითხვებს ომს. არ ცდილობს იქ რომ ვიღაცა მიიყვანოს და რატომაც არის დასაფასებელი ეგ გადაცემა, თქვი რომ პატარა მთავრობა ჯობია თუ რაღაც, არ ეუბნება. ეუბნება რომ მიდი ილაპარაკე. შეიძლება ვიღაცა თქვას რომ ეს არის სწორედ მემარჯვენე მიდგომა, მაგრამ არ არის მაგაზე რა, რაღაცა თავისი ნარატივის წინ წამოწევას არ ცდილობს. ალაპარაკებს ადამიანს, ბაზარი არ არის. ჟურნალისტურია ეგა ჩვენი პროფესიული გადმოსახედიდან არ არის, მაგრამ მეორე მხრივ რაც არის, ის არის თავისი უპირატესობებიც აქვს. ჟურნალისტურ მიდგომასთან დაკავშირებით. მე მოვჩი ლაპარაკს დავიხარე და დავამთავროთ. ერთ იმას ვიტყოდით წინა გადაცემის დროს, რომ გაგვიკვირდა, რომ იაგო რო ამბობდა თბილისის დედაქალაქი თბილისიდან ქუთაისში გადავიტანოთო და ვიფიქრე, რომ ქუთაისში იყრიდა ალბათ. და აუცილებლად თბილისში რო იყარა. ასევე ისა გამიკვირდა ბარდა ზაქარიაშვილი, რომ ქუთაისში იყრის. ახლა სიღრმეებში არ წავს სულ არ, მაგრამ გახარის პარტიიდან, ხო? ხო, გახარის პარტიიდან. საინტერესოა. მისი არგუმენტი რატომაც არ აიტყვის? უცნაური კროსოვერია, როგორც ახალგაზრდები იტყოდნენ. რატომ ქუთაისზე რატომაც არ აიტყვის? რატომ გახარის პარტიიდან რატომაც არ. ხო. უცნაური კროსოვერია კიდევ ერთხელ. იცი კროსოვერი რა არის? ახლა მე რა გიხსნი, გავიდეს და
კარგად იყავით. ნახვამდის. ქორი დავიმშვიდობოთ მაყურებელს მომავალ ხუთშაბათამდე. ოიცა ჩავაქრო და ეგრე. ტკიო.